Dnes čo im sa oprieme, pochýli sme sa, tá šereka by to bol z lokalu, raz aj globálny kontext sať. Klaus sa interesuje s tým rebi, Eka Artko Melašvili, chalde iniciatívy vchádzate v Vyda, a Marc Chadadze, kde sa chadze po univerzitete sa asistirajú do profesory, táto Lagidze, sociálnu a kultúru, antropológiu, doktoranty, a tamto Mikeladze, საცალოს სამკენების ცენტრის დამოუკიდებელი იგე სამკენების უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი. სანამდვილეთა გადავალოთ კითხვით, გავაკეთებდა ზოგად შესავალს, მაგრამ ეს არ იქნება ჩვენს ლოკალურ კონტექსტზე, რომელზეც უფრო ნასტუმრები ისაუბრებ. Ბოლო რამდენიმე ათწლეულის განმავლობაში შეგამჩნევია პოპულიზმის მომძლავრება, სხვადასხვა სახელმწიფოში და ჩვენი ლოკალური კონტექსტი სამხრივ არ არის გამონაკლისი. პოპულიზმი როგორც ფენომენ აქვს მრავალი შრე და ფორმა და დამოკიდებულია ასევე ლოკალურ კულტურულ და პოლიტიკურ დინამიკაზე. ამ მსოფლიოში მიმდინარე პროცესებთან ერთად ამ ცნების დატვირთვაც იცვლება. როგორც კვლევები პოპულიზმის კვლევები აღნიშნავენ, მისი პატერნი არის მეტნაკლებად მსგავსი, მაგრამ მიზეზები არის განსხვავებული აი ამ კონტექსტების გათვალისწინებით. Populismis მკვლევრები ასევე ამ ფენომენს აღწერენ პირველში როგორც ანტიელიტის, როდესაც მაგალითად პოლიტიკური მოძრაობა ძირითადად ლიბერალურ პოლიტიკურ კულტურულ ელიტებს უპირისპირდება, მათვისაც მათი სიტყვებით არადამდეგ ხალხის ბედი და წუხილები და მათი თავდასხმების სამიზნე ხშირად არის მეინსტრიმული პარტიები, რომლებიც პროგრესულ იდეებს უჭერენ მხარს. Ზოგი ავტორი პოპულიზმს აუცილებლად აკავშირებს ავტორიტარიანიზმთან და ამ ორ ცნებას იყენებს ერთად, როგორც პოპულისტური ავტორიტარიანიზმი, ვინაიდან ცალკე აღებული ის არ არის წარმოდგენილი თავისი მკაფიო იდეოლოგია. ამ შემთხვევაში კი ეს არის ანტიელიტიზმი, რომელიც შეცვლულია ავტორიტარიანიზმთან. პოპულისტურ ავტორიტარიანიზმისთვის აუცილებელია მაგალითად ის, რომ არ არსებობდეს დამოუკიდებელი მედია და ზოგადად მედიიდან ისმოდეს მხოლოდ ხელისუფლების გზავნილები. Ის ასევე გულისხმობს უმცირესობების უფლებების უგულებელყოფას და ტრადიციული სოციალური იერარქიების დამკვიდრებას. Და უფრო ფართოდაც ადამიანის უფლებების შეზღუდვას, ხელისუფლების კრიტიკისთვის სივრცეების, მათ შორის ფიზიკური სივრცეების თანდათან გაყალბას. საერთოდ ჯამში კი პოპულისტური ავტორიტარიანიზმი სამოქალაქო თავისუფლებების, ადამიანის უფლებების, დემოკრატიული პლურალიზმის ანტითეზაა. Ზოგი ავტორი პოპულიზმის უფრო ახლებურ გააზრებას თავაზობს, როდესაც საკმაოდ პატერნს აღწერს, მაგალითად, რომლის მიხედვითაც პოპულისტი ლიდერები არა მაინც და მაინც ელიტებთან დაპირისპირების რიტორიკით გამოირჩევიან, არამედ უფრო მის მტკიცებით, რომ სწორედ ისინი წარმოადგენენ ხალხის ნებას. Და მათ აინტერესებს მხოლოდ მათ ხალხის წუხილები და ინტერესები. Რომ მაგათა ნებისმიერი სხვა ძალა, რომელსაც ძალაუფლების ხელში ჩადგება სურს, ფუნდამენტურად არალეგიტიმურია. ეს ავტორები ამბობენ, რომ სწორედ ეს მტკიცებაა ბევრად უფრო საშიში ამ პატერნში, ვიდრე ელიტებთან დაპირისპირების ელემენტი, რაც ელიტებთან დაპირისპირება ნებისმიერ ფაქტორს შეუძლია. ამ მტკიცებაში ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ მათ მიერ შექმნილ საზღვრებში მოქცეული ხალხი, მოქალაქეები, რომელთა ინტერესების და ნების სახელით გამოდიან, არის ექსკლუზიური ჯგუფი. Მას არ მიეკუთვნებიან ისედაც მოწყვლადი ჯგუფები, უმცირესობები ეთნიკური, რელიგიური, სექსუალური უმცირესობები, ამდენად არა ელიტების კრიტიკა, არამედ ამ ფენომენისთვის დამახასიათებელი ექსკლუზია, ექსკლუზიური იდენტობის პოლიტიკა საფრთხის შემცველი. მემარჯვენე პოპულისტური ჯგუფების ანტილიბერალური და ანტიდემოკრატიული დისკურსის ცენტრალური თემები არის ეს საკითხები, როგორიცაა ოჯახის ინსტიტუტი, ფასეულობები, რელიგიური ღირებულებები, გენდერული იდენტობის და სექსუალობის საკითხები. Და მათ მიერ გავრცელებული მთავარი გზავნილები სწორედ არის მიზოგინიური, არის ჰომოფობიური, ვინაიდან ზოგადად კონსერვატიული ჯგუფების პოპულისტური თავდასხმების მთავარი სამიზნე არის ადამიანის უფლებების და თანასწორობის სხვადასხვა საკითხი. მემარჯვენე პოპულისტურ ულტრაკონსერვატიული მოძრაობისთვის ერთ-ერთი საკვანძო ცნება არის გენდერი, ისევე როგორც ანტიგენდერული დისკურსისთვის. ფემინისტური კვლევები, რომლებიც ანტიგენდერული მოძრაობის და დისკურსების მზად ხელვადობას იკვლევენ, ცდილობენ ახსნა მემარჯვენე პოპულისტურ პარტიებსა და ანტიგენდერულ ავტორებს შორის კავშირები და მიმართება.
ხშირად ამ მოძრაობების სამიზნე არის მაგალითად რეპროდუქციული უფლებები, სექსუალური განათლება, გენდერის კვლევები, როგორც აკადემიის სფერო, ლგბტ-ის თემის უფლებები, ტრანსნაციონალური კონვენციები, მაგალითად სტამბულის კონვენცია. და ამ პროცესებმა მოიცვა არა მხოლოდ მაგალითად რუსეთი და ევროპის ერთი ქვეყნები, როგორც პოლონეთი, უნგრეთი, არამედ გერმანია, ბრიტანეთი, საფრანგეთი და შვედეთიც კი ამ ფეხი მოიკიდა ისეთ ქვეყნებში, რომლებიც უფრო მყარი დემოკრატიული ტრადიციებით და რელიგიის სუსტი გავლენებით გამოირჩეოდნენ. ამ კონკრეტ მილიონობით ადამიანი მობილიზდა ეგრეთ წოდებული გენდერული იდეოლოგიის წინააღმდეგ ტრადიციული ღირებულებების დაცვით მოტივით. მემარჯვენე პოპულისტები ახერხებენ გენდერის ცნების იმგვარ დემონიზებას, როდესაც სწორედ მას სახავენ ხალხის მტრად. და ხშირად მათი რიტორიკაც არის მილიტანტური. საფრთხე, ბრძოლა, მტერი, ომი, გენდერის იდეოლოგიის წინააღმდეგ. დემოკრატიის კრიზისის ლოგიკის უკან აუცილებელია სწორედ გენდერული თანასწორობის და სექსუალობის წინააღმდეგ მიმართული ამ მოძრაობების ანალიზი. და ზოგადად ამ რეალობაში შეუძლებელი ხდება დემოკრატიაზე მსჯელობა და ფიქრი ის, რომ გენდერის საკითხების უგულებელყოფა და იგნორირება მოახდინა. ამ პროცესებში მნიშვნელოვანია დავინახოთ ლოკალური მემარჯვენე პოპულისტური მოძრაობების აღზევება, როგორც უფრო გლობალური პროცესების ნაწილი, რაც ერთგვარი კოორდინირებული ცდელობაა, ძირი გამოთხარ, რომ ლიბერალურ ფასეულობებს მათი სიტყვით დემოკრატიული გზებით. სწორედ გლობალურ პროცესებთან კავშირში სიტყვას გადაცემ დათოს და მთხოვ, რომ ისაუბროს იმ მახასიათებლებზე, რომელიც აქვს მაგალითად პოპულიზმს ევროპის ქვეყნებში და რა პროცესებმა შეუწყო ხელი აღზევებას ამ ქვეყნებში, როგორიცაა მაგალითად უნგრეთი, პოლონეთი და შემდეგ, რომელსაც ჩავთვლიდი. დიდი მადლობა. ხო, ამ სათაურზე, რაც ძალიან მომეწონა, ეს სათაური და შემოგვიმრავა კონსერვატული პოპულიზმისგან, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ასევე მემარცხენე ტრადიცია პოპულიზმის, რომელიც ამაიდანაც არ არის ისეთი დამანგრეველი, როგორიც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს მემარჯვენე პოპულიზმი ან კონსერვატული პოპულიზმი, რომელიც პირდაპირ შესაძლებელია რაღაც კონკრეტულ კონტექსტში პროგრესული პოლიტიკის გამტარებელი ყოფილიყო ლათინოამერიკაში და ამიტომაც დაკონკრეტებულად ეს არის კონსერვატული პოპულიზმი, რომელიც კონკრეტული იდეოლოგიით არის განშრომული და საზოგადოების, როგორც ნარგიზა ახსენა, გარიყვას და ექსკლუზიას და ჩაგვრას მოიცავს თავისთავში, ეს კარგად გამოიკვეთეს. ისტორიული მიმოხილვისთვის მინდა რომ ასე მოხსენებინა ის ავტორები, როგორც აი მაგალითად ერნესტო ლაკლაუ და შალტანუფი, რომელიც აი ამ დემოკრატიულ პოპულიზმზე წერდა, როგორც ინსტრუმენტს ისინი ესე უყურებენ ამ პოპულიზმს, რომ რაც აი დემოკრატიულ ღირებულები განსაცდეს ისეთ მძიმე რეგიონში, რომელიც ისტორიულად და შინაარსობრივად შეიძლება ძალიან განსხვავდებოდეს, მაგრამ ძალიან მსგავსია, როგორც არის ლათინო ამერიკა. განსხვავებით ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპისგან, სადაც პოპულისტური მმართველობები, როგორც ერთ-ერთი რუსი თეორეტიკოსი უწოდებს, ახალი ეპოქისთვის დამახასიათებელი ავტორიტარიზმით ხდება, ხო? ეს არის ვიქტორ ორბანი უნგრეთში და სამართლიანობის და გარემოს პარტია პოლონეთში, რომელიც მრავალ წლის განმავლობაში კაჩინსკების მიერ წარმოდგენილი. მათი ტიპი განსხვავებით თუნდაც მეოცე საუკუნის ავტორიტარული მმართველობისგან შინაარსობრივად ძალიან განსხვავდება, იმიტომ რომ ისინი არიან არაპირდაპირ ძალას დამოკიდებული, ამ პოლიტექნოლოგიებს იყენებენ სხვადასხვა საშუალებებს, არ ვიცი, გამოდიან ბიზნეს სუიტებით და რასაც მონაწილეობენ დაოსის სამიტზე, ხო, მათთვის როგორ წარმოჩენა, რომ ისინი არიან რაღაც სისხლის მსხვერპლი, ისეთი ტიპის ავტორიტარული მმართველები, როგორც საუკუნეში იყვნენ სადამ ჰუსეინი, ისინი მათ არ უნდათ მათ გაეგიოთ, რომ მათაც ასევე უნდათ ჩვენ თანამედროვე რაღაცნაირი კაპიტალიზმის რაღაც პრეფერენციები ჰქონდეთ და იქნა რაღაცნაირად ჩართული ამ რაღაც დასავლურ ლიბერალიზმში, ხო, მაგრამ თავიანთი ამ ლიბერალური ტენდენციებით. და ესეც ძალიან საინტერესო, რომ სულ გვაქვს ჩვენ სულად ახალი, რომელიც სულად მორგებული ამ თანამედროვე ეპოქას და ახალი
ახალ ტიპის ავტორიტარიზმის ნიშნებიც გვაქვს საქართველოში, რომელიც იყენებენ რაღაც დაენებს. აი, პოსტერის თუ ჩართოთ, ნახავთ, რომ რას ნიშნავს, როგორი ენით ლაპარაკობენ, რომ ისინი არიან რაღაცა ძალიან კაი ტიპები და განსხვავებით დავუშვათ ისეთი, არ ვიცი, ხარდამჭერებისგან, რომელიც მათთვის არ არის მაინც წინ წამოსაწები, ხო? ხო, უნგრეთზე ლაპარაკის, რომ საინტერესო იყო, თუ როგორ ჩაგუყალიბდა ვიქტორ ორბანის მმართველობა, როგორ შექმნა მან საკუთარი იდეოლოგია, როგორ გაანადგურა მედია წლების განმავლობაში უნგრეთში, გარიყა სამოქალაქო საზოგადოება, მიიღო ესეთ კანონი, რომელიც ჩვენთანაც ჰქონდა ცდელობა რომ მიიღოთ, შემდეგაც ჰქონდა ევროკავშირმა მას მოუწოდა, ან აიძულა რომ შეეცვალა ეს კანონი, მაგრამ ეს ყველაფერი ნახეთ, მე პირადად ვიქავი უნგრეთში მახსოვს, რომ ბოლო მემარცხენე გაზეთს, ბოლო ან კრიტიკული გაზეთიც კი დახურა, გარდა იმისა, რომ მედია საშუალებები დახურა და ასე შემდეგ. ამ იქამდე წავიდა რომ საბოლოო დროებში გაზეთი და უკვე კულტურულ სივრცეებზე გადავიდა, დაარწმა რა, მაგალითად ისეთ სივრცეებში, როგორც არის აი ხმა როგორც მსგავს სივრცეებს დაუპირისპირდა და ბოლომდე ცდილობს, რომ ის კრიტიკული ხმა, რომელიც რაღაცნაირად კრიტიკას შეეწინააღმდეგება, განადგურს და ასევე იყო ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტის მაგალითი. სხვა ის ცდილობს, რომ ყველა ჯერებს განადგურებს, შემდეგ მეორეს და არასდროს ყოველს იკვება ამით და ეს ასე ვთქვათ, ეს ასუფთავებს ამ რეჟიმს. ასევე ორბანის რეჟიმი და ორბანის რეჟიმის ყველას დიდი წარმატება ჰქონდა 2011 წლის ტოლუთა კრიზისით, როდესაც ეს გამოიყენა ბრიუსელთან დაპირისპირებაში, ხშირად ნახავთ, უნგრეთში ხშირად არის ბილბორდები ევროკავშირის საწინააღმდეგო, ბრიუსელის საწინააღმდეგო სუვერენიტეტის მოთხოვნთან, დაახლოებით იგივე, რაც ქართული ოცნება ბოლო პერიოდიდან ცდილობს, რომ აწარმოოს, რა. ჩვენ ასე ნახეთ ვიქტორ ორბანის და ირაკლი ღარიბაშვილის სასიყვარულო ისტორიაც ბუდაპეშტში, ჩვენ ჩადიან და ისინი ჩაბოდის აქ და ასე შემდეგ. ანუ რაღაცნაირად ეს ისარგებლებს ამ დასაწყისში, რომ ესენი რაღაც ერთმანეთს მსგავსებიან, აი ამის გამოკვეთა მიმდინარეობს. ორბანმა მოახერხა უნგრეთის მყარი ნაციონალური სენტიმენტები დასავსე პოპულისტურ სახელმწიფო აპარატის შეექმნა, მისი ექსპორტის შესაძლებლობა გააჩინა არახლოდ დასავლეთში, არამედ აღმოსავლეთ და განსაკუთრებით საქართველოში. სუვერენიტეტი ჩვენი კულტურის თუ სხვა პირობების დაცვა შიდა თუ გარე მტერიდან, გარე მტერი ამ შემთხვევაში იქნება ამერიკის შეერთებულ შტატებში და ევროკავშირში, ხოლო შიდა მტერი ლიბერალები საქართველოში, რომელიც ამასთანავე ირაკლი ყოვახიძეს იხსენებს ადგილებად სხვადასხვა ეპითეტებით, კლასიკური პოპულისტური პოპულის როგორც დისკურსულ და პოლიტიკურ პრაქტიკას ისე განსაზღვრავს, როგორც დაპირისპირებას ელიტებსა და ხალხს შორის ამ უკანასკნელის ინტერესების დაცვისთვის. განსხვავებით ამ შემთხვევაში მემარცხენე პოპულიზმისგან, მემარცხენე პოპულიზმის შორის განსხვავება, რომ ეს უკანასკნელი ხალხის იდეოლოგიურ დაკავებულებას იცემას მის განსხვავებით მატერიალური გაყოფილებისგან. ჩვენ ანალიზისთვის ასე მნიშვნელოვანი მეშია შევეხო, თუ რას წარმოადგენს პოპულიზმი და როგორ განვითარდა პოპულიზმი 90-იან წლებიდან ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპაში, რომ რაღაც მოკლე ისტორიული რაკურს შევხედოთ. სხვადასხვა ავტორი პოპულიზმის საკუთარ განსაკუთრებით აღმოსავლეთ და ცენტრალურ ევროპაში, მათ შორის ყოფილ საბჭოთა კავშირში, ამახვილებს კურატორის ინგლისურ მდგომარეობაზე რა სოციალისტური რეჟიმების კრევის შედეგად გაჩნდა, განსაკუთრებით მოქალაქეებში, რომელიც ტრადიციულად მუშათა კლასს მიეკუთვნებოდა. არ განსაკუთრებით საყურადღებო მატერიალურ ფაქტებსა და განცდაზე, რომ ამ ქვეყნებში მოსახლეობის მასიური გამოყენება და სამოქალაქო უფლებების შემოქმედება ხდება, რაც საქართველოში გვაქვს მსგავს მაგალითი. 90-იან წლებში გამდიდრებული პოლიტიკური და ეკონომიკური ელიტა, რომელიც დღემდე აგრძელებს აემ პოლიტიკას, რაზის ხარჯზე მოიპოვა და მოიპოვა ამ ადამიანების ხარჯზე, რაც ასე თუ ისე ახლოს არის აღმოსავლეთ ევროპასა და საქართველოს შორის. ერთდროს ყოფილი მოქალაქეები ასე თუ ისე, რომელიც პატრიოტიზმის ფორმით სამოქალაქო წესით და განვითარებას უზრუნველყოფდნენ, აღმოჩნდნენ უმუშევრები, ხოლო მატერიალურ გარემოს ნელ-ნელა განადგურდა მათ გარშემო. არმინო რაზაიტი რომანტიზება გამოდიოდა ისინი, მოქალაქეებს, მაგრამ განსხვავების კუთხით ლაპარაკობდნენ. მათ მოუწიათ ან სხვა ქალაქში წასულიყვნენ, ბავშვი საქართველოში ეს ხდებოდა. ჩვენ ნახეთ მასობრივი შიდა მიგრაცია თბილისში,
ან ქვეყნის განადგურება იმ დროისთვის არის საბერძნეთი და სხვა სხვა ქვეყნები, რომელიც მისცა შესაძლებლობა ქართველ მუშათას წასულიყვნენ. ხო, ან მისცა შესაძლებლობა, რომ ჩვენ სახელმწიფო აქვს აი ეს რაღაცნაირად სიცარიელე, რომელიც ამ კრიზისულმა მდგომარეობამ შექმნა, და ეს აღმოსავლეთ ევროპაში საკმაოდ ეფექტურად გამოიყენა ეს პოპულისტურმა ჯგუფებმა უნგრეთსა და პოლონეთში. განსაკუთრებით 2010 წლიდან, როცა 2008 წლის ფინანსური კრიზისი მოხდა პოპულისტური მოძრაობების განვითარებაში, რადიკალურად გადაადგილდა პოლიტიკური პარტიები და ერთ დროს სოციალ-დემოკრატიულ პარტიებსაც შეუქმნა მყარი ბზარები და ისინი რაღაცნაირად მიმართა პოპულიზმის ტალღისკენ. ასეთად შეგვიძლია ვთქვათ, მაგალითად 2010 წელს უნგრეთში მასიურად დიდი ხმები მიიღო ულტრამარჯვენა იობიკმა, რომელიც იმდროინდელი ვიქტორ ორბანის პარტიისთან ერთად შექმნა საპარლამენტო კოალიცია. ეს დაახლოებით ისეთია ხალხის ძალა და ქართული ეცნება რო ავიღოთ. იგივე შეგვიძლია ვთქვათ რუმინეთზე, პოლონეთზე, სერბეთზე, ავსტრიას და იტალიაში, ან ეს 2008 წლის ფინანსური კრიზისმა, რომელიც კი მეორე მნიშვნელოვანი დარტყმა იყო და მეორე მნიშვნელოვანი გზა პოპულისტური ძალებისთვის მისცა ახალი სარბელი ამ ჯგუფებს. ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ ეს ავტორები, მაგალითად ისეთ ეს ანთროპოლოგი დონ კალპი შეისწავლა პოლონეთში და აღმოსავლეთ ევროპაში პოპულისტურ ტენდენციებს, ან ფაშისტურ ტენდენციებს, ეს ამბობს გავიგოთ როგორც მოსახლეობის, როგორც ორად ონტოლოგიურად ფაშიზმი, ხო? ეს განვიხილოთ იმ სოციალურ კონსტრუქციაში, იმ სოციალურ გარემოში, როგორ ჩამოყალიბდა, რა, ვინ იყო მთავარი აქტორი, ვინც შეავსო და გამოიხენა ამ ადამიანების განატაკება და უიმედობა იმისთვის, რომ ისინი მიემართა აი ამ პოპულიზმისთვის. სამოქალაქო პრივილეგიებს და უფლებების გაქრობა, დაუსრულებლობა, შიშმა და ბრაზმა განაპირობა ეს ყველაფერი, ლაპარაკობს დონ კალპი. პოპულისტური, ნაციონალისტური, ეთნიკური, რელიგიური თუ სხვა სენტიმენტებით თამაში, რაც საკმაოდ საინტერესოა ჩვენ პერიოდში მივიღეთ იმას, თუ რა გავლენა აქვს პოლიტიკურ ჯგუფებთან შექმნილ მასობრივ კამპანიას დღევანდელ საქართველოში. დაუცველობა, განსაკუთრებით რუსი მიგრანტების შედეგად, საკმაოდ მაღალია დიდ ქალაქებში. ქირის პროდუქტებზე გაზრდილი ფასების, უმუშევრობა და დაბალი შემოსავლის გამო მოსახლეობის უდიდესი ნაწილისთვის ეს საკმაოდ დიდი ტვირთია. ამას კი საერთოდ არ ლაპარაკობს მაგალითად კონსერვატორული პოპულიზმი, რომელიც ველაპარაკება სხვადასხვა ეთერებიდან. ბოლო პერიოდში ჩვენ ნახეთ სხვადასხვა ინიციატივების ამბლებზე, ბანკებზე თუ ფასების რეგულირებაზე, თუმცა ესენი ძალიან ზედაპირულია და მხოლოდ რიტორიკის დონეზე და დარჩა. რადიკალური გარდაქმნები არ მიმართულება, არ განხორციელებულა თუ არ ჩაფრთხილებს გლობალურ ტენდენციას ნავთობზე და პროდუქციის ფასების ბუნებრივ ვარდნას. მიუხედავად იმისა, რომ მემარჯვენე პოპულისტისთვის ეს უნდა იყოს მნიშვნელოვანი ველი, ჩვენ ვერ ხედავთ დღემდე სახელმწიფოს ეფექტურ ნაბიჯებს და ესეც აჩვენებს მემარჯვენე პოპულისტური პარტიების ზედაპირულობას. მეორე ასეთი მნიშვნელოვანი საკითხი არის შიში, რასაც ისინი ცდილობენ რომ მოსახლეობაში დათესონ. უკვე მეორე წელი ახალგაზრდა ნაციონალური მოძრაობა შესაძლებელია შიშის დეპრესიის შიშით, რომელიც სხვადასხვა იმ ხალხებს მიმართებოდა პირდაპირ თვითონ ფრენს ქართულისების პოპულიზმის მიმდევარია დაუმატა ომის შიში. ის, რომ უკრაინის ომში საქართველოში აღმოცენდება ეროვნული ხელისუფლების დამსახურება, ანუ ისინი, რომელსაც უყვარს ქართველი ხალხი და სამშობლო. ამ შიშის ინსტრუმენტალიზაცია საკმაოდ მაღალია და პროპაგანდის მეშვეობით ის აწევს ყველა შრეში. მესამე ასეთი მნიშვნელოვანი არის ბრაზი, რომლის კულტურებაც ქართულმოსწავლემ მოახერხა გარეაქტორებთან მიმართოში და შიშთან ერთად ის ცდილობს ბრაზი მიმართოს მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროკავშირის პლატფორმის ოპოზიციის და სამოქალაქო საზოგადოების გვერდებს. ბრაზი გამოიხატა იმაში, რომ როგორ მისცეს საქართველოს სტატუსი, როგორც ცდილობდა ხელოვნად შეეწყოთ ხელის ფასს ოფლებს და სხვა სასაშენ. ერთ ციფრ პოპულიზმს ლაპარტინეს მნიშვნელოვანი გრძნობა, რომელიც მიცილად ხელოვნად და შექმნილ ქონდა საბავშვო და პოპულიზმს ამის მიხედვით წარმოკითხოთ. მემარცხენე აქტორები ასევე ხშირად აკეთებენ სოციალისტების გრევის შემდეგ მემარცხენე სენტიმენტების გაქრობის მცდელობას, რეპრესირებას, რაც ხშირად მოხდა აღმოსავლეთ ევროპაში, მემარცხენე იდეების მიზნად მიმართული მარგინალიზაცია და დისკრედიტაცია მოხდა. ამის საწინააღმდეგოდ განპატენდა, რომ მსგავსი საკითხები უნდა გახდეს სახელმწიფოს მთავარი პოლიტიკის მამოძრავებელი. თუ ჩვენ გვინდა, რომ გადავარჩინოთ რაღაცნაირად სოციალური სახელმწიფო, ამისთვის მნიშვნელოვანია, რომ მემარცხენე წოფილები იყოს გათვალისწინებულ სახელმწიფო პოლიტიკაში
და ამის გათვალისწინება ასევე დაასრულოს იმას, რომ უპასუხისმგებლო პოპულისტური კონსერვატიული სენტიმენტებით არ ხდებოდეს მოსახლეობის მასობრივი მანიპულაცია. Spațiul magazinului este foarte mult mai mult decât drosis, iar magramden, bezboi, panzan, sa interesuari, este magazinul de țară, pe care este sotit. Kalaki kicking, da, este kalaki, da, religiu, kalaki, da, se industrial, kalaki, mișor, industrial center, o Iugoslavia, și urmează sam cel, sam kalaks, care este eutos, cinto. Როგორც ტოლერანტი ქალაქი, ქალაქი სწორედ იყო თავის სამოქალაქო პოზიციით და კრიტიკით არსებული ნაციონალიზმის მიმართ. ამ წლების შემდეგ ინდაში, სადაც გატარდა ახალი ხელისუფლება, დაიწყო პრივატიზაცია ინდუსტრიული ცენტრების, მოსახლეობა და უმეტესობა ქარხნები გაიკეტა და ის სუბსიდიები, რაც მოსახლეობას ჰქონდა ამ ქალაქში ჩამოერთვა, მოსახლეობის უდიდესი ნაწილმა გადაწყვიტა, რომ მხარი დაეჭირა ნაციონალისტურ პოპულისტურ პარტიისთვის, რომელსაც წარმოადგენდა სერბი პოლიტიკოსი შეშენი ისეთი. და მსგავს მაგალითები არ თუ ნახავთ ჩვენ ეს პოპულიზმ ლაპარაკისას, თუნდაც შეგხვდება რუმინეთში, ქალაკუნში ძალიან საინტერესო მაგალითები, როგორ ხდებოდა მაგალითად ფეხბურთით, როგორ დააპირისპირეს, როცა იქამდე არაფერი აღჩნდებოდა ეს დაპირისპირება, ხო? ეს იმის გამო ამავეთ იმის გამო და რომ აი როგორ შესაძლებელია რომ ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ, ხშირად გვეუბნებიან რომ აი ხა პირდაპირ კორელაცია არ არის, მაგრამ პირდაპირ კორელაცია რაღაც კონკრეტული მომენტის აბსტრაქციას თუ მოახდენთ ჩვენ და დავინახოთ, რომ აი ამას რა შედეგები მოხდა, ხო? და შევხედავთ თუ როგორი არის კავშირი დეინდუსტრიალიზაციასა და პოპულიზმ შორის და როგორ ხდება ის რომ არის ადამიანები რეალურად გამოთიშულები არიან ის თუნდაც იმ კოსმოპოლიტურ პოლიტიკაში თუ იმ ცენტრის პოლიტიკაში რომელიც დღეს არსებობს, ხო? ხო, ბოლოს მინდა რომ გავიგოთ ძრო არ დარჩა. ამიტომაც მნიშვნელოვანი გონია რომ განსხვავებით პოლიტიკურ მეცნიერებებისგან და განსხვავებით ისეთ მეცნიერებებს რომელსაც საინტერესებს ცენტრი, აინტერესებს ელიტები, ასევე დავინახოთ ჩვენ შემოვაბრუნოთ ზერა და შევხედოთ თუ რა არის მთავარი მოტივაცია ამ ხალხის და მაინდამაინც ვიცი შეგვიძლია ჩვენ რა შეგვიძლია დაუპირისპიროთ ამ ადამიანების წუხილებს, ხო? როგორ შეგვიძლია ჩვენ პრევენცია მოახდინოთ, რომ ეს ადამიანები არ გახდნენ, არ წავიდნენ იქეთ, ვინ უნდა ელაპარაკოს ამ ხალხმა და რა პოლიტიკური გადაწყვეტა მაქვს ამ ხალხს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ესეთ შესაძლებლობისთვის და კრიტიკულობით დაინტერესებისთვის. აუცილებლად შევხვდები ამ პლევის გეოპოლიტიკურ ასპექტებსაც და თქვენ კავშირს საინფოპედიასა და ანტიდასაბლ განწყობებს შორის. Ცენტრალური არის ამ შემთხვევაში, ჩვენ სკოლა შემთხვევაში, როგორც ანტილიბერალურ ნარატივებში, ისე ანტიდასავლურ ნარატივებში, ყოველ შემთხვევაში, აი ანტილიბერალური განწყობაზე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი გავია და მნიშვნელოვანია, რომ აი დინამიკაში შევხედოთ, რა სიტუაცია არის ამ თვალსაზრისით, რომ ამგვარი ტიპის სამოქალაქო მოძრაობებისა და პარტიების ხარდამჭერებად, პოტენციურ ხარდამჭერებად მოიაზრებიან სწორედ ეს ადამიანები, რომელთაც გარკვეულწილად აქვთ ესეთი კონსერვატიული დამოკიდებულებები გარკვეული საკითხების მიმართ. ჩვენს ქვეყანაში მაინც ასე არის, რომ ეს პოპულიზმი განსაკუთრებით თუ ემერჯინ პოპულიზმი დასაუბრებთ, რომ დანიშნულად გაიგივებული არის ხოლმე პრორუსულ ან ანტიდასავლურ ორიენტაციასთან. კაცებია შეიძლება სამყაროსთან გქონდეს საქმე და ძალიან გაშორთეთრებული არის უსურათის ამგვარად დანახვა. თუმცა ვცხოვთ ვერც აი ამ პოლიტიკურ მდგენას. და გარდა ამისა პრაქტიკული მაგალითები მასაც გვაჩვენებს ჩვენი დღევანდელი რეალობა და უახლოესი წარსული, ხო? გარდა იმისა რომ საქართველოს მოქმედი ისეთი მიმართულებით პოპულისტური პარტიებსაც სამოქალაქო მოძრაობებს აქვთ ძალიან ცხადი კაფეო ხელშესახები თანხვედრა აი ამ რუსულ პროპაგანდისტულ ნარატივებთან. ამის გარდა თალკეული კვლევები აჩვენებს აი სავარაუდო და მიჩნევს
მისცემს იმ სამარაუდო კავშირებს მაგალითად რუსულ წყაროებთან, რუსულ ფესვებთან ბაქცე. კონკრეტულ მაგალითს მივყავთ ახლა რუსეთს უკრაინაში შეჭრიდან მახლობთ ერთი თვის თავზე, როგორ დაემწყნენ საქართველოში მოქმედი მემარჯვენე პოპულისტები. Ripsi, დაწყებული ამ ევროპულ კავშირის ხელმძღვანელობის მიგონხოდ იმ პროგრამიდან დაწყებული ავტიფოთი და ირმაინაშვილით აი ვიზიტებზე მოსკოვში ფსბ-სთან განიშნების ჩასაბუთად აბათი უტრირებს მაგრამ ხოლმე ერთი დაკატასტროფული სამთები არაბაც მაგრამ ძალიან თვალშისაცემი იყო ასე ვქოთ მათი ესეთი ვიზიტები 50-დან ძალიან ცოტა ხანში, ხო? მეორეს მხრივ, საინტერესო ისიც, როდესაც აი მემარჯვენე პოპულისტებზე ვლაპარაკობთ, აუცილებლად ხაზგასმული არის იმ დასავლური და ანტიმემარჯვენე დისკურსი და აი ეს დინამიკა, როგორ შეიცვალა საქართველოში, ხო? ეს ანტიდასავლური დისკურსი შეიცვალა ანტილიბერალობით, ისევე როგორც აი ამ რუსულ პროპაგანდისტულ მანქანებში არ ეს დინამიკა ზუსტად მიყვება და ისაკეთრე უბრალოდ თუ რატომ ვერ ახდენენ ჩვენთან ესეთი პოპულისტური მემარჯვენე პოპულისტები აფილირებას ღიად აფილირებულ კაცებს რუსეთთან თავისი მიზეზები აქვთ ისიც რომ გამოცდილება რაც არსებობს ჩვენში ყოველ შემთხვევაში ბოლო 90-იან წლებში მოყოლებული ეს ძალიან ძალიან დიდი შეხება იყო ხოლმე საზოგადოებაში რუსულ გავლენთან დაკავშირებით, მაგრამ რა ვიცი, პროპაგანდაში, ამასთან ისე მინუსიც აქვს ხოლმე პროპაგანდაში, სადაც კრემლის აგენტი მთავარი სამწაროს სიტყვა არის, დღემდე დამოუკიდებლობის დღიდან მოყოლებული ძალიან ნაკლებად სამართლო არის რომ რომელიმე პოლიტიკურ პარტიას რომელსაც ღია პრორუსული ორიენტაცია ექნება, რომელიმე პრეტენზია ქონდეს პოლიტიკაში მოსვლაზე ინტერნეტებაზე, ხო? და ასეთი, როგორც მოძრაობები, სამოქალაქო მოძრაობები, ისე პოლიტიკური პარტიების ეს ასევე როგორც წესში შემენდული არის ხოლმე ესეთი ნეიტრალიტეტის პოინტ. ლაპარაკობენ კავკასიის შვეიცარიაზე, რომ ნატო არ გვინდა, იმიტომ რომ ეს სამწრეს აწერია, საბჭოთა კავშირი არ გვინდა. და აქაც ყოველ შემთხვევაში ამ ნეიტრალიტეტის კონტექსტშიც კი ძალიან ძლიერი არის ხოლმე და ისეთი ხშირად გამოყენებადი არის ეს ჰომოფობიური სენტიმენტები, რომელიც საზოგადოებაში შეიძლება არსებობდეს, ხო? ახლა ევროპის და საქართველოს გამოცდილებაზე როგორც ასაუბრებ, პოპულიზმის თვალსაზრისით იყო განსხვავებული წევრი, ამის განსხვავებული წევრი არის ყოველ შემთხვევაში ერთ კონტექსტში ნამდვილად ვერ განიხილავთ. ტენდენცია, რომელიც დასავლეთში ხდება, აი ეს მემარჯვენე მემარცხენე პოპულიზმის დაახლოება ერთმანეთთან, ხო? რაღაცნაირად ანტილიბერალური კონცეფციამ დაახლოება თითქოს ესეთი შეგვიძლია ერთი შეგვიძლია იდეოლოგები და მიუხედავად იმისა, რომ თქვა მაპროვოცირებელ ფაქტორად სხვადასხვა რამ შეიძლება ითქვას, რომ თურქეთის ორიენტაციის წლის ფინანსურმა კრიზისმა გაკოლწილად ხელი შეუწყო მემარცხენე პოპულიზმის გაძლიერებას, მემარჯვენე პოპულიზმის ასეთი თავად თქვა დასავლეთში გამოიწვია მიგრაციული პოლიტიკა, არსებობს მოსაზრებები, რომელიც მაგალითად იდენტობის პოლიტიკით როგორ თქვა ბრჭყალებში იყო ბოროტაც აღებლობამ გამოიწვია ასე ვქოთ უკუტავღა დასავლურ საზოგადოებას. ყოველ შემთხვევაში ახასიათებს მისია ქრონოლოგიური თვალსაზრისით თუ შეხედავთ, რუსეთის როლი მნიშვნელოვანი არ თქმა უნდა და დაავადებული ბოლო პერიოდის კურსში მაგალითად რომელთან პოპულიზმის ასეთ მზარდ კამპანიას იკვლევდნენ ევროპაში და ამ დაკვირვებები, რომელიც რუსეთის გავლენას სწავლობს აი ამ პროცესებში, ნაორმიებს ამ კონტექსში რუსეთს. დაწყებული ამერიკის 2015 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში ჩარევით ბრექსიტის გაგრძელებული და არის, ხო? უბრალოდ დროშევადა, რომელიც შეიძლება ითქვას, ხო, ხა საბჭოთა კავშირით თუ ვთქვათ მიმართულია განაცხადებს მსოფლიოში სხვადასხვა ქვეყანაში ფინანსურად თუ იდეოლოგიურად ხარს უჭერდა ხოლმე ეს რადიკალ მემარცხენეებს, ასეთი პოლიტიკა ექსტრემიზმის მაჩვენებს ექსტრემიზმის ჯგუფებსაც დღევანდელ დღეს ის თანაბრად უჭერს მხარს
Nemărgem populistă, nemărgem populistă, sora din Instagram, rom, cât matici, naționali, sunt liberali. Și eu, ca și politica, am și întoarșul, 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 Am înțeles,
ჩვენ დასავლეთ ნებრძოლი ახლამდე უკისაგან ტრადიციულ ასეულობენ სამშობლო რუსეთის როლი უკაერაც ბალტიკის ზღვის დანიშნულების შესაძლებლობა, მაგრამ და ამ ყველა ხოლმე ძალებს შესაძლოა დანიშნული გასაყიდები რუსეთის მაგრამ ანტილის ანტილის Отсюда я очень рад, что все это пока не шерсть, все это на консорте Европейского Фонда, а на рейтсе консорте консорте Адамерби, что это все вот так, что же это вот все, да, а что вам все это надо, а все, а вот под Ариали, ну, задать все другие дела, что там, все это будет, все стало отключить, да, Ruțaia Canțului Gazlierului Zusaugur, unde rolul i-a Ruțaia Nișnăuării, rolul i-a înțățării suplebonă Tahmașul de Scesit, de Ruțaia Binzalazii Zusaugării, vorba în domnul Dumnezeu, s-a Ruțaia suplebonă în modelul domnului de Ruțaii, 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 Kam jsme dovedli jsme zaplodit, kam jsme šli. A je z klimatu, racíkne vám šedý dát. A už jsme zahájili zaplodit, protože jsme dovedli spokojenější. Da, rozdíl je, že za něj kam jsme dovedli, ale my nijsme volali, jak se stalo, protože kolik lidí na Rusce těší, kolik lidí na tom nijsme volali, a to je vše. A tenhle tam je tam je tam je tam Консерватура на Канцлогоса за това ебас, утрамерачене популистец. Да, маде либерами без, а се чекавши бебаши. Да, там ще бъде без практицарността. Но я ови си този етори, аз съм ту виме и съм слабен деактивизм с сертисен, хори история, туда зададе оба цакартолоше, а не уже съм хори, хори му да не бъде не бъде бъде процеса, дискусия на цитата, да чем за това раниче. Ძალიან კაშკაშა სახე არის, რომ არ მხოლოდ ანტი LGBT კანონების განზრახვა, ჩვენ სამშობლო ცენტრში დაქვემდებარე ნახტომი არის თუმცა და არამედ პოლიტიკური ინსტრუმენტალიზაციები მიდის სიტუაციაზე და გამოსვლა საქართველოს უფრო დიდი ხნის ისტორიული Реакция зимствия у нас точно сочетается с музыкой. Тунца, а вот после самого момента, то есть это значит, что литовый газон, зависит от твари реакции. Тихус, на которой есть реакция, вопрос, что физика у нас. Андрю Зрелу, а то мне это еще не сос. Когда ты ломал, что он туда заявил, он говорит, что там есть мужчинки, то там за цель жена, Тунца, что делала, можно сделать всю информацию, делай, но мне сакатолуши, где мы потратили тысяча тарепа, а там я работаю, где на том, где я сижу, в городе, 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 в городе. Проще, что это как не было, через средства, в котором через страхание, помут обиям, нас сакатолуши, румный сгашенец, конструирована, с Евангелием, на слово. Центровый совет. А им спекуляция бить, а им говорят, а мы это было бы бить, а мы по визе, на все как еще. Да, а мы с помощью главного ведь чалкает, Ольга Тестерсон, Ортоцветхов, Кроме того, что тогда максимум от мировой методологии капета ориентистексуальный целос, если бы сам как бы больше еще были аттитуды без, там где были бы алгоритмы QR, там не нельзя, а ты упребрил там на столу без мимарти, то есть он сходил с посадки тхия, упребрил там на столу без мимарти, 20 прототипов, я не метил там, где были бы атомы, то это не сейчас, вот, не бы, чуем, там где были бы, все еще было бы, там не сами, без мимарти, там не вчера, Ten agrologia chodne, estetické předpoklady. Ta ano, na plánu tělo mužského, to je to, co je čtyřtá, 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 to je to, co je čtyř
სულაც რაღაცაც სიმართლე გითხრათ, მეც კი არ ვლოდი. Мне შეიძლება თამამად თქვა, რომ ნამდვილად, აი კოლეგის შედეგებზე ნამდვილად ვეჭერ ესეთი ჰომ პროფესორი შეცდა, გაიზარდა საზოგადოების მიღებულობა უფლებები თანასწორობის საკითხების მიმართ. Acolo ranjerea macat s-ar să duc rat ca un dahou, tot corțele mi-s mi-au dat macrege, tot vaizele de mi-au dat luba, magra, tot ca ați ce credeam că am luat peste halul suprem, ți-a hagen lubi, smuțele am de gete în cu iar este, ca să nu uite, 90% ce mi-a zis de mine. Am tot ce ți-a mai luat bași. Dar nici nu știu la de zile cu țărbia, dar s-a luat suma de tan. Ca și acționăm să luăm esenarii sub raot, ასე თქვათ, საკითხი, რომელიც შეგვიძლია აღხსნათ, როგორც ერთგვარი საზოგადოების ერთგვარი კონსენსუსი, ასე თქვათ, ევროპეიზაციის გზაზე. უფრო თქვათ, რომ ეს არის რაღაც ისეთი ფუნდამენტური ცვლილებების დასაწყისი საზოგადოებაში და ამ ოპტიმიზმის საფუძველს მე ნაწილებს არამხოლოდ ჩვენი კვლევა, არამედ სხვა კვლევები მაგალითად, რომელიც ქალების პოლიტიკაში ჩართულობასთან დაკავშირებით, ქალის ტრადიციულ როლს თან მიმართებაში დამოკიდებულებას ეხება, რომელიც ასევე აჩვენებს, რომ საზოგადოება ჩვენთან უფრო სწრაფად პროგრესირებს, ვიდრე ჩვენი პოლიტიკური ელიტა, რომელიც ვერ გამოვიდა 20 წლის წინანდელი ნარატივიდან, რომ ხალხი არის ბნელი, რომელსაც ჭირდება ესეთი რაღაცა ლიდერები, მათ უნდა განსაზღვროს კარგი რა არის უცნობი არის, მაგრამ თვითონ საზოგადოებას არ შეუძლია ამის მიხედვით იმოქმედოს გადაწყვეტილება. მე იმედი მაქვს, რომ ეს ცვლილებები, ეს სიმწიფე, საზოგადოების სიმწიფე გადაითარგმნება პოლიტიკაშიც. Politicuri elitistule, vreodată politicuri elitistule, m-am tu cardau în Iconia. E tădătii, n-ați m-a picrez, ați le vreau la mi-s a țării, am zis, și am țarie la sine trebuie la hasia de să se țule în bebe. În tine ați trebuie gansul al bebe, a să compri cu perșeuri, s-a să facem primul, să compri cu și să vă dai în arșeuri, să fie primit, să vă obați, სქესის ნიშნით ქალებსა და მამაკაცებს შორის, რომ ამან გავლენა მოახდინა მთლიანად კოლეგის შედეგებზე. წარმოიდგინეთ, თავს თავად ისე რომ ვთქვათ, საზოგადოებაში ჯგუფებს შორის იზრდება ეს სხვაობა, ესე კონფლიქტების წინაპირობაც შეიძლება იყოს. ანუ ის ამბობთ ჰომფობიის დონე შეცდა საზოგადოებაში, რომ ამ თავისთავად რომ ძირითადად ამ ცვლილებებს ვთავაზობთ. ახალგაზრდები, დედაქალაქში მცხოვრები ქალები, ხოლო კაცებმა ძალიან მცირედით, მინიმალურად შეძლეს განეხილათ თავიანთი შეხედულებებისათვის. ეს არის ძალიან უკვეთ, ჩემი მითებზეს, ჩემი წიაღების მოგოსებს, მოქმედებს. მოგესალმებით, მიხარია, რომ ერთად ვართ და ამ საკითხებზე ვშელობთ. Მადლობა წინა გამომსვლელებს, რაღაც მოიხაზა ადგილები, ამიტომ გამეორება შეიძლება აღარ მოგიწიოს და ეს მნიშვნელოვანია. ხო, ალბათ პირველ რიგში რაც მინდა თქვა, ეს არის ის, რომ ჩვენ რაღაცა ტიპის დიდი იმედგაცრუების რეალობაში ვცხოვრობთ, ხო? ერთის მხრივ ეს უკავშირდება იმ ტრავმატულ იმედგაცრუებას, რომელიც ვარდების რევოლუციას და ვარდების რევოლუციის მოდერნიზაციას მოყვა საქართველოში, ხო, რომელმაც საბოლოოდ ნეოლიბერალური ავტორიტარიზმის ფორმა მიიღო და გარდაიმისა, რომ მას ძალიან მძიმე სოციალური გავლენები ჰქონდა სიღარიბეზე და ეკონომიკურ უთანასწორობაზე, მას ძალიან მძიმე კვალი ეტყო რეპრესიის და სოციალური კონტროლის, ხო, იგივე საპოლიციო გზებით სოციალური კონტროლის. ამავდროულად ჩვენ შევედით 2012 წლის შემდეგ მართველობის ახალ რეალობაში, რომელიც ერთი შეხედვით უფრო პლურალისტურ პოლიტიკურ კლიმატს ქმნიდა, რომელსაც
ვარდების რევოლუციისგან განსხვავებით განვითარების რაღაც მეტანარატივი და ესეთი მეტაოპტიმიზმი არ ქონდა. Da, ის თითქოს და რაღაც ნელ-ნელა იწყებდა დემოკრატიული კლიმატის შექმნას, ეს განცდა რო ქონდა უფრო მეტი თავისუფლებები. Ამ პერიოდში გაჩნდა ძალიან ბევრი სოციალური მოძრაობები, რომელიც თერიგ სოციალურ და პოლიტიკურ საკითხებს აყენებდნენ დღის წესრიგში. Თუმცა ძალიან მალე პრინციპში ვიხილეთ ამ განვითარების თვაი დინამიკაში რადიკალური შემოbrunებები და ასე ვთქვათ ჰომოგენიზაცია ძალაუფლების, როდესაც თავად ის პლურალისტური ბუნება, რომელიც ქართული ოცნების ამ პოლიტიკურ სხეულს ქონდა, ეს კოალიციური და დაბალანსებული ბუნება, სადაც იყვნენ ლიბერალებიც, კონსერვატორებიც, სოციდეკებიც და ასე შემდეგ, ეს მთლიანად შეიცვალა და ერთბუნებიანი გახდა, ხო? Da, ალბათ ყველაზე მძიმე შემოbrunებები ჩანს სწორედ უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ, როცა ჩვენ ყველანი ვართ აღშფოთებული და დაეჭვებულები ხელისუფლების გეოპოლიტიკის მიმართ, ხედავთ კონსერვატულ პოპულიზმს, ხო, რეპრესიულ გამოვლინებებსაც და ნამდვილად ჩნდება კითხვები, რომ საერთოდ რა ტიპის მართლობას თავგვაქვს შეხება და საერთოდ რა ფენომენია ეს, ხო, რაღაცა ტიპის, რა ახალი ტიპის ავტორიტარიზმია, რითი განსხვავდება ეს ძინა პერიოდის ავტორიტარიზმისგან და როგორ შეიძლება მას დაუპირისპირდეთ, ხო? აი პირველი რაც ვფიქრობ, რომ ქართული ოცნების ამ ჰიბრიდულ ავტორიტარიზმს განასხვავებს ძინა ხელისუფლების ავტორიტარიზმისგან, ეს სწორედ აი განვითარების მეტა იდეის, მეტა ბიზნეს არ ქონა. Хоть это განვითარებას ვამბობ, არ გულისხმობ, რომ განვითარების თუნდაც ვარდების რევოლუციის პროექტს მეთანხმებოდი და მომწონდა, ხო, პირიქით. ეს ნეოლიბერალური განვითარების ამ პროექტის მიმართ არაერთხელ მსთაუბრია, ხო, რა კრიტიკა გვაქვს და როგორი. თუმცა ქართული ოცნების შემთხვევაში ესეთი მეტა იდეა პოლიტიკნა მთლიანად არის გამქრალი რაღაც დიდი მოდერნიზაციის, ევროპეიზაციის ან რაღაცა პროგრესის, ხო, რაღაც დიდი იდეები. Და ის მუდმივად ქტოვებს სტატუს-ქვოში და პირიქით ამ სტატუს-ქვოს გამოყენებას ცდილობს. ხო, ხა მეორე რაც ახასიათებს ამ ავტორიტარიზმს, ფიქრობ, რომ ეს არის აი ეს გამოც მგონია რომ ხშირად შეება ჩვენ საზოგადოებაში განწყობა, რომ ძალიან პოსტსაბჭოთა საბჭოთა ან რაღაც რუსული მართლობა. ეს არის პატრონული მართლობის ლოგიკის დაბრუნება. ხო, ამიტომ რომ თქვა ვარდების რევოლუციამ რაც გააკეთა, რაც უნდოდა რომ გაეკეთებინა, ხო, პრინციპში ეს იყო ეს ლიბერალური დემოკრატიისთვის დამახასიათებელი გამოჯვრის პრინციპი, როცა ბაზარი, პოლიტიკა და პირადი, რაც კომუნალური სფერო ერთმანეთისგან უნდა ყოფილიყო რადიკალურად გამიჯნული, ეს ხან გამოსდიოდა ხან არა, რაღაცა აბსოლუტური პრივატიზაციის და ფულის ფულსუნი არ აქვს ლოგიკიდან, ხო, თავად პოლიტიკური კაპიტალიზმამდე და მეორე სახელმწიფოს მიერ, ხო, ხშირად ამ ბაზრის რესურსების მობილიზაციით პოლიტიკური მიზნებისთვის. ხო, თუმცა ის ამ რადიკალური გამიჯვნის დანერგვას ცდილობდა, რასაც ასევე მოყვა ძალიან სერიოზული რყევები და კონფლიქტები. თუმცა ის, რასაც ქართული ოცნება ახლა აკეთებს, ეს არის დაბრუნება მანამდე დროში, სადაც ეს გამიჯვნის პრინციპი, ხო, რაღაცნაირად არც კი იყო აღიარებული როგორც მნიშვნელოვანი. ხო, ეს გამიჯვნა არასრულ ყოფილი რჩება და ჩვენ ვიღებთ რაღაცა ტიპის პატრონულ მართლობას, ხო, სადაც ივანიშვილი, მისი ოჯახისა და ნათესავების წრე და მისი სხვადასხვა მსახურები, ხო, პარტიაში თუ პარტიის გარეთ რაღაც ნახევრად კრიმინალური ჯგუფები ქმნიან მართლობის ისეთ პირამიდას, სადაც პოლიტიკური, ეკონომიკური, თქვა ძალაუფლებები ერთმანეთს ემთხვევა და თქვა წინამართლობისგან განსხვავებით, სადაც პოლიტიკურ ელიტას ქონდა ამბიცია, ქონოდა მაღალი ლეგიტიმაცია, ხო, რაღაც 60%-ს არ ჩაცდენოდა თქვა სააკაშვილის რეიტინგი, ამის გამო ის განსაკუთრებულ პოპულისტად მიმართავდა და აი რაღაც ოპტიმიზმის, პოლიტიკური ოპტიმიზმის კლავს წარმოებას, აი სახიფათო თამაშები ომზე, ტერიტორიების დაბრუნებაზე და ასე შემდეგ.
ხო ჩვენ ამ რეალობაში ვხედავთ რომ ქართული ოცნება სწორედ მისი ცირ აი ამ შედარებით უფრო წირი პირამიდის შენარჩუნებით, ძალაუფლების პირამიდის შენარჩუნებით ცდილობს ძალაუფლების გადარჩენას. მისთვის საკმარისია, ხო, 10-დან 40%-ამდე მხარდაჭერა და ამას ახერხებს როგორც ინსტიტუციებში ძალაუფლების კონსოლიდაციით, ასევე თქვა და მის პირამიდაში მყოფი პოლიტიკური და ეკონომიკური აქტორების ლოიალობისა და ერთგულების მოპოვებით. Და იმისთვის რომ მან ის მოსახლეობა, ხო, რომელიც ძალიან დიდი წილია, ხო, გადაუწყვეტელი ამ ერთჩევლის, იმისთვის რომ ისინი პოლიტიკურად არ გააქტიურდნენ და სწორედ აი ამ, ხო, რაღაც 40-50%-იან მხარდაჭერა საფრთხე არ შეუქმნას, ის, რასაც ქართული ოცნება მიმართავს, ეს არის აპათია, ნიჰილიზმის წარმოება. Am tris khatebis shekna gansakutrebulat qvela politikurad aktiuri jgupis mimart khom chven shenakhet rom vtkat es brzola rogor formebs igams politikuri opozitsiis mimart magram ma dasustes da ganadgures titkmis qvela sotsialuri mozdraoba romlis tsevrebit sheidreba chvens viqavit da amitomats qvela politikurad aktiuri sazogadoebat aktiuri jgupi romansat sheidreba khondes mobilizebis resursi unda delegitimizdes imit რომ აი სტატუს კვო, აი ამ პირამიდის სტაბილურობა რაღაცნაირად არ დაიყოს. ხო, ამისთვის იმისთვის რომ პირამიდის სტაბილურობა ქართული ოცნების ხელისუფლებამ შეინარჩუნოს, ხო, მას ჭირდება ერთის მხრივ პატერნალიზმი, ანუ გარკვეული სიკეთეების გაზიარება მისთვის ლოიალური ადამიანების მიმართ. ჩვენ ხედავთ რა ხდება თვითმართველობებში, სოფლებში, რა ლოგიკით ნაწილდება სოციალური შემწეობები თვითმართველობების მხრიდან, როგორ ის შინაარსი აქვს სოციალური დახმარებების სისტემას, ხო, როდის ჩამოაწერენ ვალებს მოქალაქეებს, ხო? ანუ ის იყენებს სხვადასხვა სოციალურ ინიციატივებს იმისთვის, რომ დააკმაყოფილოს, ხო, თქვა ამ პირამიდაში და განსაკუთრებულად სოციალურად მოწყვეტილი ჯგუფების ინტერესები, ხო, ამ გზით ის ამ სწორედ სოციალური მოწყვეტობის და სიღარიბის პოლიტიკურ ინსტრუმენტალიზებას ახდენს. ის იყენებს რაღაცა ტიპის აფექტებს მუდმივად, მიშას დაბრუნების აფექტს, ხო? ეხლა ომის აფექტია ყველაზე ძლევამოსილი, იმიტომ რომ გონია ესეთი დასუსტებული ნაციონალური მოძრაობა არასდროს არ ყოფილა და მისგან ტრის ხატის შექმნაც კი აღარ გამოდის, ხო? ამიტომაც განსაკუთრებულად უკრაინის ომის შემდეგ იწყება უკვე ომის აფექტის გამოყენება, ხო, ამ შიშების კვლავ წარმოება და რომ ისინი არიან ერთადერთი გარანტორები უსაფრთხოების და რა თქმა უნდა კონსერვატიული სენტიმენტები, ხო, აი ამის მობილიზებას ის აკეთებს ძალიან ეფექტურად. და აქ ბუნებრივია, რომ თქვათ ეკლესია, რომელიც ესეთი სუსტი არასდროს არ ყოფილა წინა პერიოდში, ხო, და გაკონტროლებული სრულად ასრულებს აი ამ დავალებას ხელისუფლებისთვის. ამიტომაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთის მხრივ პატერნალიზმი, მეორეს მხრივ, ხო, აი ეს პოპულიზმი, რომელიც აფექტური არის თავისი შინაარსით, არის ძირითადი იარაღი მისთვის. და პრინციპში აქამდე ამ ლოგიკით მიდიოდა, თუმცა ეხლა მეც მეჩვენება დათესი არ იყოს, რომ მათ დაიწყეს ასე აღმოსავლეთ ევროპის და არა მხოლოდ აღმოსავლეთ ევროპის პრინციპში ავტორიტარიზმებისთვის დამახასიათებელი ვთქვათ ახალი ტექნიკების გამოყენება, ხო? ეს არის ერთის მხრივ ეს ანტიელიტიზმი, ხო, რომელიც რომელსაც ისინი იყენებენ, ხო, რაღაცნაირად როცა ელიტად მონიშნავენ ყველა პოლიტიკურად აქტიურ თუ სამოქალაქო აქტიურ ჯგუფს, მედიებს და მეორე მხრივ საუბრობენ რეალურ ხალხზე, რომელსაც თითქოს და თვითონ წარმოადგენენ და აი ამ სუვერენულობის თეორიას, ხო, რომელსაც იყენებენ. პრინციპში სუვერენულობის ეს თეორია, რომელიც ყველგან გვხვდება, ხო, რომ ჩვენ უკეთ ვიცით და ბრიუსელი ვერ დაგვავალებს და ვაშინგტონი და ცალფეხზე არ დავდგებით, ხო? ეს გარკვეულწილად იმ რადიკალური გეოპოლიტიკური ცვლილებების შედეგიც არის. ნამდვილად სამყარო ესეთი აღარ არის, როგორც ის 2000-იან წლებში იყო. ხო, ნამდვილად ის უფრო პოლიცენტრული, არაერთგვაროვანი გახდა და
populismis აღზევებას დღეს ჩვენ არ მხოლოდ გლობალურ სამხრეთში, არამედ ჩრდილოეთ გლობალურ ჩრდილოეთში ხედავთ, ხო? თქვა ბრიტანეთის, თქვა ამერიკის მაგალითები, ამიტომაც ნამდვილად ეს კონტექსტი უკვე პერიფერიებზე ავტორიტარიზმებს აძლევს შესაძლებლობას ხო, უფრო მეტად იყვნენ ძალაუფლებაზე ორიენტირებულები. Და ის რაც ყველაზე მეტად ახასიათებთ ამ სისტემებს, ეს არის თქვა და ეს გამოყენება, თქვა აბედასოკოს პარალელს აკეთებს ანდრია პეტომ ის ტექსში. Ხო, რაც ის მუდმივად იყენებს ერთის მხრივ აი იმ მედგაცრუებას, რომელიც ვარდების რევოლუციის შემდგომი, ხო, აი განვითარების ნეოლიბერალური პროექტის მიმართ არსებობს და სადღაც თქვენ იგივე ამ პოსტივის ენაში ჩანს კიდეც, ხო, ეს ნეოლიბერალები და რაღაც ეს ან ლაპარაკონ, თქვა მემარჯვენე ჯგუფების ლაპარაკონ გამოხატვის თავისუფლებას და პრინციპში ღარიბაშვილიც საუბრობს იმაზე, რომ ალტიმპოსაც ხო აქვს გამოხატვის თავისუფლება და ამ ლიბერალურ, თქვა მენიუს და ინსტრუმენტებს ასევე იყენებენ. ხო, ამიტომაც აი ეს რაღაცა ტიპის პარალელიზმი, ხო, რომელიც ხანდახან მოჩვენებას გიქმნის, რომ ისინი დემოკრატიულ ატრიბუტებს იყენებენ, მაგრამ სინამდვილეში, ხო, აი ეს მთლიანად არალიბერალურ და საბოლოოდ არადემოკრატიულ შინაარს იღებს. ხო, ამიტომაც ეს ძალაუფლება უფრო რთული ბუნებისაა, იმიტომ რომ ის ისტორიული მარცხების გამოყენებას აკეთებს. და დღესდღეობით საქართველოში არც ერთი პოლიტიკური და სამწუხაროდ არც საზოგადოებრივი ძალა არ ქმნის განვითარების ახალ პროექტს, რომელიც საზღვარს გაავლებს ვარდების რევოლუციის განვითარების პროექტთან და საჯიჯგნად, ხო, რაღაც პროგრესულ იდეებს, ქართული ოცნებას ან სხვა კონსერვატიულ ჯგუფებს არ გადაუბრდებს. ხო, ამიტომაც რაღაცნაირად ძალიან აშკარა, რომ ეს ძალაუფლება უფრო რთულია, იმიტომ რომ ის იყენებს, როგორც გითხარით, ერთის მხრივ ამ ისტორიულ მარცხებს, მეორეს მხრივ იყენებს ჩვენ სისუსტეებს, მათ შორის ენჯელების სისუსტეებს, შეგვიძლია ამაზე მერე ვლაპარაკოთ, ახლა დრო აღარ გვექნება. ის მას მართვისა და იძულების გამოყენების უფრო ნაკლები საჭიროება აქვს, იმიტომ რომ პოპულიზმის და პატერნალიზმის მიდგომებს და აპათიის, ხო, რაღაც კვალწარმოების მიდგომებს უფრო ეფექტურად იყენებს. და ამიტომ უფრო რთული ბუნება აქვს მოკრედ ამ ძალაუფლებას, მაგრამ მე მგონია, რომ ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია, რომ შევთანხმდეთ, რა ტიპის ძალაუფლებასთან გვაქვს შეხება, სად არის მისი სუსტი და დამანგრეველი თქვათ შედეგები, რატო არ უნდა სათქად ჟარგონს ვიხმარ, დაობოლდეთ მემარცხენეები, როდესაც ივანიშვილი მედიკამენტებზე ფასწევს, ღარიბაშვილი მედიკამენტებზე ფასწევს, ან ვალს შემოაჭრიან მოქალაქეებს, ან გაუქმებენ მაგალითად აი ამ სათამაშო ბიზნესებისა და კაზინოების რეკლამებს. ხო, სინდში როგორ ხდება ამ სოციალური ინიციატივების ისო პოლიტიკური ბიზნესის გამოყენება, ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ. ძალიან კაფიო სახელი უნდა დავარქვათ, რა ტიპის სისტემასთან გვაქვს შეხება და უნდა ვიფიქროთ განვითარების იმ ახალ პროექტზე, რომელიც რადიკალურად იმედგაცრუებული მოქალაქეებისთვის რაღაც იმედს და ოპტიმიზმს დააბრუნებს. მადლობა. ნამდვილად კონკრეტული ეს მიმართულება მოცა ევრო ინტეგრაციის ნაცვის რამე შედეგებზე თუ შეიძლება ვილაპარაკოთ. ეს კითხვა ესეთია, ძალიან ზედაპირისწინებს, იმიტომ რომ როგორც კი განვიხილავთ ჩვენთან საქართველოში გამარჯვებული პოპულისტური აკადემიკები და ჯგუფები თუ პოლიტიკურ ძალებს, ყოველთვის ეს დომინანტური ჩარჩოდა. ჩემსაც უნდა ვთქვი, ეს ჩარჩოს რომელშიც ეს განვიხილება, ამის ეს რასაც გეოპოლიტიკური ჩარჩო შეიძლება უწოდოთ, იმდენად რომ ახლა შეიძლება უფრო ნიუანსურია უკვე ამ ყველაფერზე აზროვნება და ფიქრი, მაგრამ წლების წინ პირდაპირ სინონიმები იყო, ხო? თქვა უკრაინის მარჯვენა პუტინისტი, პრორუსი, ანტიევროპელი, ის ადამიანებიც კი როგორც კლევრობაზე ჰქონდა პრეტენზია, ფაქტიურად უთერ ჩანაცვლება და თხარობდნენ ამ ტერმინებს, რის მიმართაც მეორე მხრივ ნაწილს კვლევართა და
ყველაფრის მაყურებელი ადამიანი და პროტესტიც ჰქონდა. Თუმცა, რა თქმა უნდა, ხა აქ რაც თქვით, რადიკალურად შეიცვალა რაღაცეებში სიტუაცია ომის, უკრაინის ომის შემდეგ, იმიტომ რომ უფრო კაპიოდ თითქოს დაჯგუფდა, რომ სულ მცირე ის ჯგუფები, ხა ბუდიში პატარა ის მინდა სულ მოგონა, როდესაც ვაპარაკობთ კონსერვატიულ პოპულიზმზე, ან უტავი მარჯვენა პოპულიზმზე, თუ რა იქნება, ძალიან ძნელი არის, იმიტომ რომ ძალიან ამორფული არის ის მოვლენა, რაზეც ჩვენ გვინდა ლაპარაკი, იმიტომ რომ ესენი მთელი სპექტრი, ერთი მხრივ ეს არის, რა თქმა უნდა, პოლიტიკური პარტიების რაღაც ნაწილი და მათი რიტორიკის და მათი დისკურსების ნაწილი, მეორე მხრივ ეს არის რაღაცა ტიპის თვითორგანიზებული ჯგუფები, რომლებიც ჩანან და სახეზეც არიან, მაგრამ ასევე არის ხოლმე ძნელი დიფერენციაცია, ასევე ახაც ვახსენეთ რამდენჯერმე მათი სახალხო მხარდაჭერა, ასე ვთქვათ, და რაზე ლაპარაკობთ, ხოლმე ეს ერთადერთი სიტყვით რომ მოვნიშნავთ, არის ცოტა დამაბნეველი. იმიტომ რომ ერთი მხრივ რა თქმა უნდა ფაქტი არის, რომ და ეს ამ მხრივ საქართველო ჰგავს ქვეყანას აღმოსავლეთ ევროპის ჯგუფში, ან საბჭოთა ჯგუფში, სადაც ტრადიციული, ასე ვთქვათ, იდეოლოგია არის მოსახლეობაში ერთ-ერთი ყველაზე ფართოდ გავრცელებული და პოპულარული. ამ დროს შეიძლება კიდევ საინტერესო დაკვირვების საგანი იყოს და არც ვინმე თუ უკვლევია ხელისუფლებები რამდენად ამ მხრივ ალბათ განსხვავდება პოს საბჭოთა სივრცეს, რასაც უწოდებენ, პოს სოციალური სივრცეს, რასაც უწოდებენ, აქ ერთადერთი მოსახლეობის განწყობები თუ საზოგადოების განწყობა, მეორე არის ხელისუფლებები რამდენად იყო ტრადიციული, ამ დროს შეიძლება საქართველო რაღაცა ტიპის ისე ჯგუფში ხდებოდა, სადაც ხელისუფლებები აშკარად ტრადიციული დიდად დეკლარირებულად არ ყოფილა, უკვე შევარდნაძის დროიდანაც კი ჩემიაც რა თქმა უნდა პოლიტიკურ სპექტრში იყვნენ ტრადიციული იდეოლოგიის გამშხერებელი ადამიანები ყოველთვის, მაგრამ ხელისუფლება თითქმის ამ მხრივ ოცნების სიჭრელე იყო ერთი რაღაც ის, რა ქვია, უფრო ახლოს, ასე ვთქვათ, ამ ტრადიციულად, თუმცა მეორე მხრივ ჩვენი ფიქრი ოცნება ასევე თავიდან დასაწყისიდან არასდროს არ ყოფილა კაპიტ პროტრადიციული. ეხლა დავუბრუნდე ისე აი გადაუხვი ბოდიში და დავუბრუნდე ამ პროქსულობაზე თუ ევროინტეგრაციის პერსპექტივებზე, როცა ვრჯელობთ ხოლმე, აი ეს უკრიტიკო განიგივება, რა თქმა უნდა, პირდაპირ გეოპოლიტიკურ ტერმინებში მონიშნა ამ ჯგუფების უკვე იმდამაცად შეუძლებელი, როგორც ვთქვი, რომ ბევრ სხვადასხვა რამეს შეიძლება ნიშნავს ეს ჯგუფები, მაგრამ უშუალოდ აქტივისტურ ჯგუფებსაც თუ შევხედავთ, რომლებიც ძალიან თვით იდენტიფიცირებულია ეს ультрамемарჯვენა თუ მაღალ თავისთავად კონსერვატიული უწოდა, ეს ოსტასიო საინტერესო ახალი სიტყვაარი, დიდად ეს ჯგუფები რამდენიმე წლის წინ გონი კონსერვატიულს თავისთავად არ უწოდებდნენ. ხო, ეხლა დაიქვა ალდიბო, როგორც ვიცი. და თითქოს აქტიური ჯგუფებიც კი ერთი არის, რომ ექსპლიციტურ რიტორიკაში ისინი ადრე გაცილებით მკაფიოდ უარყოფდნენ თავიანთ რუსულ რაიმე ტიპის აფილაციას და ამაზე ეკამაც ილაპარაკა. ერთი, ასე ვთქვათ, დეფოლტ ახსნა ამისა არის ის, რომ საზოგადოება იმდენად პროევროპულია, რომ ვერცერთ პოლიტიკური პარტია ვერ მისცემს, ან პოლიტიკური ამბიციების ვერცერთი ჯგუფი, მქონე ვერცერთი ჯგუფი ვერ მისცემს თავს უფლებას აშკარა პროვისულად პოზიციონირდეს. თუმცა ამაში რაღაცა მგონი უკვე შეიცვალა, ხო, ბოლო ჩემ წელიწად ნახევარში ალბათ. მაგრამ აქ მეორე მხარე წმინდა, მე თქვა, რომ მარტო ის კი არ არის, რომ პროანტიევროპულად და პრორუსულად ვერ აქვთ უფლება პოზიციონირების, არამედ ისიც, რომ მათი თვითონ ალიანსები არის გლობალური, არასდროს არ არის ეს ამისი უკუგდება, არ შეიძლება, მათი ალიანსები არის გლობალური, მათ ყავთ პარტნიორები ამერიკაში, დასავლეთ ევროპაში, აღმოსავლეთ ევროპაში, რა თქმა უნდა რუსეთშიც, ასევე არის მათი ეს ზოგიერთი კვლევა, რაღაც უწოდებს, რაღაცა
oportunistul sinergias, rătma unde teme globalul memarjenor, sfada-sfada, localul context, ce-i zalian, mohehebule, oportuniste, localul context, smuergon, arsel, joată, saierto repertoare, rătma unde am vrea, am saierto repertoare, da, raini, țin asta. Gândesc melodiile, și eu cam albumul Sandra Gandhi, romanul, ai făcut să interesezi factiile, prom beurusuki, ca și cei cei Robert Mohtaro, și set Sandra Gandhi, romanul, Robert Sarkel, romanul, și Eclesia, Cristian, Cristianul, Sartorul, așa se vede. Gândirea, să arăsăm este cu Sandra Gandhi, antiabortului, să tema, am memorizat. Dar nu va poziția niște bine, așa că nu sunt. Mate argumente, ai văzut, ca să cam de două inițiative, ce s-a întâmplat, au văzut și s-a întâmplat, dar s-a întâmplat și în Germania și a avestat în Israel, tu de ce au copiuri, mate, da, o să vii, că tu ai câteva. Tu ai văzut și a se, ho, o să vii, s-a prăbit și ho, antigei, din Israel, da, am asta și pe vedea Italia și ho, dar. Am memorizat după psada, o să ne dispolite ca să-l aparat, o să ne pșie, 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 ca să în două zile, este alternativul economic inițiere, tot susținem tu băgă, tot joară americani. Este cei ce doar cam imediat s-au întâmplat, dar nu am avut băgă, pentru că sînt așa. Ești cu băbi, mai reagirea, nimaze, rasați și ne credeau, robot s-a zgâlat de bis, gata, tasa, este un da, vaxul de s-a întâmplat. Mă uitam pro eurointegrația, așa, bundon așchi vara. Ești să ești care tu te numești actorul mijan da să folo bisa cu tricolor să amuzat. Probabil am zălit zneliani. Raime tipis cam multe prate nu are zâna. Așa că poate bine că masă bine așa că tipul bundon ani rămas am mi pentru. Dar meu să ești care este gaulena. Mați să ești care este gaulena. Da zâna de pecti e cineva. Mați activul obas cu gă activul obas eurointegrație. Spre asta ex pasă pecti. Aies Ertertit, mesajul, ce am apucat de venit, am văzut, are sistem.
geopolitikul წრილში გენდერის საკითხების მიბმა აი ამ ევროპულ პროექტთან ჩვენთვის საინტერესო რაც მინდა რომ აი ახლა დაგიზიაროთ დასაკვირვებელი რაც არის აი ამ მიბმაში ძალიან ხშირად ნახავთ უცნაურ კონფიგურაციებს რა არის თავი მოტივი აი ეს მინდა რომ და როგორც წესი ამ პროდასამულ ხშირად პოლიტიკურ ჯგუფებში და მითუმეტეს, რა თქმა უნდა, ანტიგენდერულ ჯგუფებში, ანტიგენდერულ პროგრესულ ლიბერალურ ჯგუფებში, ძალიან ხშირად წამყვან მოტივირებული არ არის თვითონ თანასწორობის საკითხები. ხშირად დაიგონებთ თქვენ, როგორც წესი, ერთი თემაა, რომ თვითონ ლიბერალური ჯგუფებისთვისაც განსაკუთრებით პოლიტიკურ სპექტრს ეხება, გენდერის თემა არის რაღაცა, რაც არის წინაპირობა, რაც უნდა შეასრულონ იმას, რა ქვია, დასავლეთის გზაზე, ასე ვთქვათ, მასთან ინტეგრაციაზე. ანუ ეს ღირებულებითი იერარქია, როგორც წესი, არის ასეთი, რაც ფიქრობ, რომ არ დამაპირებელი, ამოხირავებული, რომ რა არის სამსახურშია. დასავლური ამბიციები არის თანასწორობის ღირებულების სამსახურში, თუ თანასწორობის ღირებულების დეკლარირება არის რაღაცა გეოპოლიტიკური მიზნების სამსახურში. ამაზე გვაქვს ჩვენაზე ძალიან ბევრი საფიქრო. იმიტომ რომ ზუსტად ამ კონტექსტში მე ერთი ეფექტი, წერამთი ეფექტი რა აქვს, მეთქი უნდა ვიფიქროთ, ერთია მათი მიზნების დასახელება რა და მეორეა რა ეფექტი. ერთი ეფექტი ამ საქმის განძლიერების და რაც არის აშკარა არის ის, რომ ეს საკმაოდ ძველი თან უკვე ერთი სუნცირე 2013-14 წელშიც უკვე რაღაცები იწერებოდა ამაზე, რომ პროდასამლური პროექტის ზოგიერთი მომხრე არგუმენტირებს დასამლური პროექტის გადარჩენისთვის ჩახსნას გენდერის საკითხებისა დასავლეთიდან, რომ ასე ვთქვათ, ამას მოდავრები რაღაცა მე არ რომელი არ მომგონია, მაგრამ ესა რაღაცა ალტერნატიული ევროპის გამოგონება, რომელიც არის კონსერვატიული, ანტი LGBT უფლებების და ასე შემდეგ. ეს ალტერნატიული ევროპის გამოგონება არ არის მხოლოდ ულტრამარჯვენა ჯგუფების სტრატეგია, რომლებიც რა თქმა უნდა იგონებენ ალტერნატიულ კონსერვატიულ ევროპას როგორც მოდელს, იმიტომ რომ ძალიან გვაქვს რომ რუსეთის ისინი არ იღებენ მოდელად. იგივე ალტერნატიული ევროპის წარმოსახვა ასევე აღმოჩნდა ბევრი პროდასავლელი ლიბერალური, ასე ვთქვათ, პოლიტიკოსის თუ საზოგადოებრივი ფიგურის სტრატეგია, რომ ჩაიხს დასავლურ პროექტს, ასე ვთქვათ, აზიანებს გენდერის საკითხების მასალად ბიბმა და ეს ჩახსნის მოთხოვნა და ალტერნატიული კონსერვატიული ევროპის გამოყვანა, ეს ასევე აღმოჩნდა ჩვენთვის საინტერესო პრინციპი, მოულოდნელი ალბათ არც იყო ამაში არაფერი, ასევე ლიბერალურ ფლანგზე, რაც არის საფეგრალი. აი და ამასთან კავშირში არის ასევე საინტერესო უკვე დიდეხანია ისმის ეს ისა წუხილები ასევე ლიბერალურ ფლანგზე და რომ იქნება საშველი ის არის, რომ არ აკავს ჩვენ წესიერ კონსერვატორები და კარგი, ვერდორჯერ თქვენ სხვადას გაიგიათ ალბათ, ხო ეს ის რა ქვია, ეს რაღაცა ტიპის წუწუნი პოლიტიკურ სპექტრზე, რომ აი კარგი კონსერვატორები რომ არ იკავებენ ნიშანს, იმიტომ არის, რომ ეს ძალადობრივი ჯგუფები თუ პრორუსული, როგორც იტყვიან, ჯგუფები ასე ვთქვათ, გამიბინდნენ. აი გუშინაც ვკითხულობ, სხვადასხვა ნოდიამ გამოაქვეყნა და ძალიან საინტერესო იყო ჩვენთვის, რომ კერებული ზუსტად ამ ჩვენი იმის წინ დაერთვა, რომ იქაც აი წუხს, რომ არ ახავს ეს კონსერვატორები და ერთადერთი კონსერვატორები არის უსახური ულტრა მემარჯვენე ეს ჯგუფები, რომლებიც ნამდვილი და კარგი კონსერვატორები რაღაც ვერ შედიან, ვერ პასუხობენ და გამიხედავთ რა ყავდა. ჩვენთვის საინტერესო აქ რა არის, იცით ფიგურა. თუნდაც იმ ბლოკში, რომელიც ახლა ახსენე, ვერ დავგვარტყამთ, მაგრამ ადრიდანში ვთქვი, რომ კარგი და ცუდი კონსერვატიულობის საზომი ისევ არის არა ის, რომ ვიღაცა
უფრო ნაკლებსაუდებელი არ როგორც წესი ან ეს არის უფრო თანასწორობის იდეების მიმართ უფრო მიმღებელი ან რაღაცა. ანუ არის და ცუდი კონსერვატორების კრიტერიუმი, თუნდაც აი ბუშიდან ბლოკში საერთოდ რა არის? არის პრორუსულობა, ანტირუსულობა. ეს კიდევ ერთი ასე თქვათ საკითხი იყო რეალურად. Rasat, Adamian, Romelic, liberalat, poziționer de la Uțumne, am țara de obriu, ultramenul Genciu, pe somnul, pe da, pe tata mea, pe ca să facă lui Adamian, pe zdeu, ca să mati, pe mati, pe suflet, pe sacar, rasat, Uțumne, pe sari, sunt misiuni, iar în rusul lui proiecte și națiile. Rat, că nu, de asta ai probleme, tu ai, dar nu ai, nu sunt proiecte națiile, dar nu ai. Pikro, აუცილებლად უნდა დავიწყოთ ამ საკითხებზე აღჭურვებას ირეგულარებით ტერმინებში და არა მხოლოდ გეოპოლიტიკურ ტერმინებში. სანამ ეს არ მოხდება, მე ვერ წარმოვიდგენია, როგორ იქნება შესაძლებელი რაღაცი ახლა ფანკლავება, ვერ ვიტყვი, მაგრამ თუნდაც ცოტა ადეკვატურად აზროვნება მიმდინარე მოვლენებზე. ეს კიდე მინდოდა რაღაც მეთქვა ამ ცვლილებაზე, მაგრამ მინდოდა დავაჭარბოთ დროს და oligarhiului sistemismier, dar
ბიზნესმენების მიერ, რომლებიც ისევ და ისევ აწარმოებენ ან თავიანთ აგრძელებენ უბრალოდ ხალხის ყოფას. რა არის მითები, მოკლედ, რა არის მითები, რომელიც ამოვიდა კვლევიდან და რა შეიძლება ამ მითების საწინააღმდეგოდ ნარაციები იყოს ჩვენი დღესასწაული. Ai mei este gândită că nu am avut pandoxuri situație cu am sacartoși. Poți spune că am avut un sazogador pe sănătatea progresivă, progresivă, spun că putem să cei scrie pe sănătatea niciunulania, dar a când am avut cei ce au cunoscut procentul și ele va vede, cam și ele de a cei care deschideți, mi am trăit o situație politică în clasă, iar aici se progresează. De fapt, Europa nu a fost de la Romelica, a fost de la Tontua, pupuneva în potrivă, că de acolo a fost vizită, a fost trapinomenia, dar a dat să fie scamata, nu s-a jucat pe zgadrus. Am dat ce mi-i face de asta, am văzut de vodi și o ară în medicină, am dat să dau echit cu mare. Ai achit în hotuțele, colam, ფენომენი ბისკოლა მოვლენების გათვალისწინებით მათ შორის ევროპული გამოცდილების გათვალისწინებით აი აქედან 5 წელიწადში ჩვენ როგორ ქართულ საზოგადოებას შეიძლება ვხედავდეთ და გქონდეს მაინტერესებდა ეკასთან მეკითხა ღირებულებით შკალაზე ცვლილებებთან დაკავშირებით რომ გამახვილოთ ყურადღებაები და საინტერესოა შემდეგ უკვე რა ღირებულებით შეიძლება დავაკვირდოთ რა ღირებულებები კონსტრუირდა ან შეიცვალა საზოგადოებაში რა ამასობაში და ეს ღირებულებები ალბათ გასათვალისწინებელია შემდეგ სტრატეგიული დაგეგმვისთვის საზოგადოებრივ ხალხში am mulțumit de la mine populăruia, e s-a tu is vici, e de pe care mi-a nevist ce s-a fet, s-a întotdeauna. Ოშკუფიდან ამოგრებული და ამოგრებული იყო კიდევ ვთქვათ აი ამ მედია კვლევებიდან რაც ბოლო წლების განმავლობაში არსებობდა. დაახლოებით ისეთი რაც ხშირად მუსირებს ხოლმე და ქსმენია დაწყებული იქიდან რომ ევროკავშირი გვაძალებს თურმე გეიქორწინებას გაგრძელებული იმითი მაგალითად რომ გეების უმეტესობა მაგალითად პედოფილია ან ის რომ LGBT ადამიანები ებრძვიან თქვათ რელიგიას ან მართლმადიდებლობას ებრძვიან და ასე შემდეგ წინააღმდეგობაში მოდიან ტრადიციებთან და მოკლედ ამ მითების ჩამონათვალი რაც გავაკეთეთ უბრალოდ შესაბამისად მე ფაქტორული ანალიზი ძალიან საინტერესო იყო ისიც როგორ დაჯგუფდა ეს მითები იმიტომ რომ გარკვეული მითები ესე პირდაპირ გადანაწილდა პირობითად ამას შეიძლება უწოდოთ აღქმული ეს ჩემი ტერმინი არა აცხადია, არსებობს ესეთ ჯგუფთა შორის კონტაქტის თეორია. აღქმული სიმბოლური საფრთხეები და აღქმული რეალისტური საფრთხეები. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს, რომ ეს სიმბოლური რეალისტურს, რასაც უწოდებენ ბრჭყალებში, რომ ის მართლა რეალურად უკავშირდება ჯგუფს, უბრალოდ საფრთხის განცდა აქ ადამიანს, სუბიექტურია, წმინდა სუბიექტური, შეიძლება არაფერი საერთო არ ქონდეს რეალობასთან. აი იგივე ტიპის მაგალითად რომ ხშირად იყენებენ ხოლმე მაგალითად მიგრანტებზე და ერთ-ერთი პოლიტიკური პარტია გვახსოვს ჩვენ ესე 6-7 წლის წინ ეს წინა საარჩევნო კლიპი ჰქონდა მაგალითად ესე აგებული რომ ჩინელები სამუშაო ადგილებს გვართმევენ უცხოელები მიწებს კიდულობენ და ასე შემდეგ ეს არის აღქმული რეალისტური საფრთხეები იმიტომ რომ ის რეალური რესურსების გადანაწილებას უკავშირდება რეალისტურებში აღქმულ პირობითად რასაც უწოდეთ ამ ჯგუფში მოხვდა ისეთი რომელიც უკავშირდება მაგალითად ძალადობას, პედოფილიის საფრთხეს, აივშიცის რა რაღაცა ისეთ ხელშესახებს. დანარჩენი ნაწილი რომელიც ეხებოდა ტრადიციას, მართლმადიდებლობას, დაჯგუფდა ესე ცალკე პირობითად ეს სიმბოლური საფრთხეები, ესეთი აღქმული სიმბოლური საფრთხეები და აი ამ გაყოფაში აღმოჩნდა კიდე მორალთა ღირებულებებთან, ტრადიციებთან არის ხოლმე კავშირში. აჩვენა ძალიან საინტერესო სურათი, რაც მინდოდა აი მითებთან დაკავშირებით მეთქვა. ეთნიკურ ჭრილში გამოჩნდა ძალიან საინტერესო სურათი.
იმიტომ რომ აი ამ თლიან სურათში რაღაცნაირად რომ გადაღაბნილია დაკარგული არის მაგალითად აი ეს ბაჩვენებლები, მაგალითად ეს რეალისტური ბრჭყალებში ვიტყვი, რეალისტური საფრთხეები მნიშვნელობს უფრო მეტად ეთნიკური უმცირესობებისთვის სიმბოლური და რეალისტური და სიმბოლური ორივე მნიშვნელობს ეთნიკურად ქართველი საზოგადოებისთვის. და ამას განაპირობებს ზუსტად აი როცა მითებზე ვლაპარაკობთ, აი ამ ნაწარმოები მითების ეთნონაციონალისტური შინაარსი, იმიტომ რომ ის არ არის ეთნიკურად აზერბაიჯანელისთვის საფრთხეს არ ქმნის, ქართველობას გვართმევენ, არ მუშაობს, ხო? და ვერ იმუშავებს ეს ნარატივი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც ამ მითებთან დაკავშირებით მინდოდა მეთქვა. და ამ მითების პოპულარობა იმდენად არის საინტერესო, რომ მცირდება მაგალითად, ხო? ეხლა ნაწილი შეგვიძლია გავაქარწყლოთ, როცა ვთქვათ ეს რეალისტურს ეხება, შეგვიძლია გავაქარწყლოთ ან რაღაცნაირად საკვები მივაწოდოთ სამსჯელოთ ადამიანს და რაღაც სტატისტიკაზე დაყრდნობით შეგვიძლია მივსჯელოთ, ხო, ეს პედოფილია იქნება თუ არ ვიცი, აი შიცთან დაკავშირებული ვთქვათ რაღაც საკითხები. მაგრამ რაც შეეხება ახმულ სიმბოლურ საფრთხეებს, მას არ ვიცი, ისეთი შინაარსი აქვს, ეხლა რას დაუპირისპირო, რა შეიძლება დაუპირისპირო იმას, რომ მაგალითად LGBT ადამიანები ეგრძვიან მართლმადიდებლობას. არა, არ გამიგენდი, ვერაფერს ვერ ვიცი, ხო? მაგრამ საინტერესო არის ეს, აი მართლა როგორ მნიშვნელობს, ვისთვის მნიშვნელობს, რელიგიურობა რა როლს თამაშობს ამაში. და აი აქ შემოვიდა ზუსტად აი ეს გეოპოლიტიკური ფაქტორი, აქ გამოჩნდა ზუსტად ეს გეოპოლიტიკური ფაქტორი, უბრალოდ აი ჰომოფობიის გეოპოლიტიკური განზომილება. ეს რაც მითებს შეეხება. უბრალოდ ამის თქმა მინდოდა, რომ არ შეგვისწავლა ჩვენ რა მითებს ქმნის ის უბრალოდ აი ამ საფრთხეებს აწარმოებს და ზოგი მათგანი პოპულარულია, ზოგი ნაკლებად პოპულარულია და სხვადასხვა ჯგუფებში სხვადასხვანაირად მუშაობს. ვთქვათ, რელიგიურ ადამიანებში შეიძლება ვისაც რელიგიურობის მაღალი ინდექსი აქვს, ის სიმბოლური საფრთხეები უფრო ძაფრად იყოს გამოხატული, მათთვის ნაკლებად. ასევე პოლიტიკურ დღესასწრებში როდესაც ახცენე, ხო, ნუ ეს თავისთავად ხადია, რომ აი ვიწევს ხა ვინც აქტივისტები ვართ, ყველა ვიზიარებთ ამ მოსაზრებას, რომ გვიწევს რაღაცნაირად მუდმივი ბრძოლა იმისთვის, რომ დავიხმა, დავიბრუნოთ, კი არა, ჩვენი იყოს ეს ხმა, ხო? მემარჯვენე ძალებთან დაკავშირებით, ხო, ეს დღის წესრიგის შექმნა, რომ თვითონ კომუნისტის წევრებმა შექმნან ეს დღის წესრიგი, ესეც ასევე ცნობილია. როდესაც გადააქვთ მაგალითად აქცენტი, შემოაქვთ თემები, რომელიც არ არის თემის წევრებისთვის აქტუალური. ასეთი იყო გეი ქორწინების თემების რეგულირება, ხო? არც თემის წევრებისთვის იყო ეს აქტუალური, არც დასავლეთიდან მოდიოდა, თუმცა მაშინდელმა, ასე ვთქვათ, საპარლამენტო ფსევდოოპოზიციამ, ქრისტიან-დემოკრატებს გულისხმობ, ჯერ კიდევ ნაციონალების დროს დაიწყო აი ამ გეი ქორწინებაზე საუბარი და ხელმოწერების აგროვება საზოგადოებაში გეი ქორწინების წინააღმდეგ. თავისთავად ხადია, რომ ეს პოლიტიკური მიზნები და რაც თქვი, რომ ისინი ამისგან ბენეფიტს იღებენ, თავისთავად ხადია, რომ აი ისახება საზოგადოების დამოკიდებულებაზე თემის წევრების მიმართ, ხო? რჩება ხოლმე და აი ამ სიტუაციაში შენ რჩება ერთი გზა, რომ რაღაცნაირად უნდა უპასუხო, უნდა გამოხვიდე და თქვა, რომ ვერც იმას იტყვი, რომ არ არის მნიშვნელოვანი ეს საკითხი, იმიტომ რომ უფლებრივი თანასწორობის საკითხი არის, ხო? საბოლოო ჯამში. მაგრამ ვერც იმას ამბობ, რომ ეს არის აუცილებლად ნამდვილად მინდა გეი ქორწინება. გკარნახობს ამ იმას რა, უბრალოდ აი ვცდილობთ ხოლმე რაღაცნაირად აი ეს ყალბი დილი, როგორ ვთქვა, პრიორიტეტიზაცია, თავიდან ავიცილოთ, ვამბობთ, რომ ეს არ არის დღეს თემის უპირველეს პრიორიტეტი. მაშინ, როდესაც ვთქვათ, ადამიანების უმრავლესობას განათლების, ჯანმრთელობაზე ხელმისაწვდომობის პრობლემები აქვს და ეს პრობლემები უამრავია, რომელიც გვაკავშირებს სხვა სოციალურ ჯგუფებთან, კი არა, ყოველს გვაკავშირებს და ასეთი ბმები ძალიან მნიშვნელოვანი არის და აი ამ ასე ვთქვათ, საერთო გადაკვეთის წერტილების დანახვა, როდესაც ჩაგვრი სხვადასხვა ასპექტებზე ვსაუბრობ, არამედ იძულებული ვარ დავრჩე ამ ქორწინებაზე და შეკრება გამოხატვაზე ეს ორი საკითხი. ეს თავისთავად მერე საზოგადოებაში აჩენს იმგვარ მოსაზრებას, რომ შენ იბრძვი ბრჭყალებში, თვითონ ეძახიან ამას პრივილეგიას, ასე რომ დანარჩენი ყველა სხვა საკითხი მოგორებული გაქვს,
aragat sarana eri probleme, ești tadarti probleme, nadzgaks, ești sarisro, ai curci nevaze, hele arme ghețoda, da, ho, ai mudmila de brzola, ai maze, i se rocurt, și greba ca mohat asta în dacă și rebit, ho, dar am vel și ce, brzola, guița, aram holo, da, ai memorgiune populistul, modrau beftan, da, modrau beftan, samțu harot, ho, romulistui sat. Talent sunt atât cu ei, talent sunt gurișele baigos, romlis tuisat, ce nici gupei, dar ce nici sacetri. Adam i-a nebuit chiar avart, ar avea doar tragața, masa lor, romlis m-a trist să-i frigis, șac naștea în hoare, baho, populiste biese, am stilit, am zis, ai performanțe, am zis, martuli, actorii au pluarian, vidre, realuri politica și musulmane, ho, are periarga o câte bine, în așa, parlament și lui, da, spectacolul, mi-a scos gata. Da, amitom EDP-n ისეთ შემთხვევებს, რომელიც იქნება ხმაურიანი, რომელიც ყურადღებას მიიქცევს და აი ესეთი რაც უფრო ძალადობრივი იქნება, ჯგუფზე თავდასხმა, მით უკეთესი, თუ მსხვერპლით დამთავრდა, მით უკეთესი, თუ ადამიანები ვერ დააზიანეს დროშას დაწვავენ, აი ეს ბოლო დროშის დაწვა თუ გახსოვთ და ფრაზა, რომელიც ერთ-ერთმა წერმამ თქვა, რომ მედიები იყვნენ გააშუქეს, რომ ეუბნებოდნენ, რომ ცოტანი ღალ, მედიები იყვნენ გააშუქეს, ეს საკმარისი, აი ძალიან ისეთ პირდაპირ თქვა, რაც იყო მიზანი ამის. მაგრამ ძალიან სამწუხაროა, როდესაც სასწორზე ადამიანების სიცოცხლე დევს, ეს ჩვენ სხვა მასში გვაბრუნებს, ხო? Ღირებულობით სკალაზე წვეთება არემ და ხო ღირებულობით სკალაზე ცვლილებებს ეს იერარქია ღირებულობების იერარქია იყო ერთგვარი რომელიც გავზომეთ და ეს ემთლიანობაში რაც შემიძლია ვთქვა მნიშვნელოვანი განსხვავებები რაც იყო ეს არის რომ აი პირველ სამეულში რომ ღირებულებას და აი პირველ სამეულთან დაკავშირებით მოხდა ცვლილება მაგალითად რელიგია იყო ისეთი უცვლელი ნაწილი ამ პირველი ტრიადის, არა მარტო ჩვენ კვლევაში, არამედ ბევრ სხვა კვლევაში. Და იმ რესპონდენტების რაოდენობამ, ვინც პირველ სამეულში რელიგიას ასახელებდა, ორჯერ დაიკო. Ძალიან მნიშვნელოვანი კვლება და მისი ადგილი დაიკავა მაგალითად ჯანმრთელობამ. Ეს შესაძლოა იყოს მეორეს მხრივ ამ კოვიდის გავლენაც შეიძლება იყოს და აი ღირებულებითი თვალსაზრისითაც მინდა გითხრათ რომ აი მაგალითად ადამიანის უფლებების და სიტყვის თავისუფლების ღირებულებითი წონა მომატებულა ყველა ჯგუფში მაგრამ განსაკუთრებით პირველ ასაკობრივ ჯგუფში და არც ერთ სხვა კვლევაში მე არ მინახია რომ ამხელა ღიობის სხვაობა იყოს პირველ ასაკობრივ ჯგუფსა და ასაკობრივ ჯგუფებს შორის ძლიერი სხვაობა არასოდეს არ ყოფილა. Ეს რაღაცა სხვა ისეთი ტიპის კვლევების აუცილებლობაზე მიმართჩნეს. მეორეს მხრივ, აი როცა ვიძახი რომ ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, ეს არის ეს ღირებულებითი ცვლილებები აქაც. მეორეს მხრივ, მაგალითად, აი სუს უბოლო კვლევები, რომელიც ზუსტად აი უკრაინაში კონფლიქტის წინ ან მას შემდეგ ჩატარდა, ძალიან საინტერესო შედეგებს აჩვენებს, მაგალითად, როდესაც ადამიანები რუსეთის კვათიკ მტერზე და მტრის ხატზეც იყო ლაპარაკი. ფორმულირებები, რომლებსაც ადამიანები იყენებენ, რატოა რუსეთთან უფრო მჭიდრო კავშირი მიუღებელი, აკეთებენ ზუსტად იმ საკითხების ფორმულირებას, რა პრობლემების წინაშეც დღეს დავდექით ჩვენ. ხო, ეს არის ძალაუფლების უზურპაცია, ეს არის ადამიანების უფლებების, ასე ვთქვათ, პატივის შემაკერვი, იგნორირება შეიძლება ითქვას. არის ავტორიტარიზმი, ინფლაცია, სიტყვის თავისუფლების შეზღუდვა, რატო არ მოწონთ რუსეთი ისე მკაფიოდ ამბობენ უკვე ამას ადამიანები, რომ ისეც მაძლევს აი ოპტიმიზმის საფუძველს, როდესაც საუბრობ, რომ ეს ცვლილება არ არის მარტო ისეთი გეოპოლიტიკური. ხო, ну, ცვლილებებს რაც შეეხება, ცვლილებები, მოდით ვთქვათ, რომ აი ეს ცვლილებები დღეს რა რეალობაც მოვიდა. ვერ ვიტყვით რომ აი ამ თუნდაც აი ხა ამ თავისებურებებზე რო ლაპარაკობ, ეს თავისთავად ციდან ჩამოვარდნილი ხომ არ არის ცვლილება, საზოგადოებაში არსებული ცვლილება, ეს არის გარდა იმ ფაქტორებისა, რომელიც ვთქვათ, გლობალიზაცია შეიძლება დაუკავშიროთ და აი ციფრულ ტექნოლოგიებს და ბევრ სხვა ცვლილებებსაც. ამის გარდა არის ძალიან ბევრი ადამიანის ყოველდღიური თავდაუზოგავი შრომის შედეგი. მე ინასთან მედიას კითხვას მინდა რა რაღაცნაირად გამოხმაურო.
და ვთქვათ ერთი ადგილი რომელიც მინდა რომ თქვა აი როცა იმედ გაცრუებელი ჩამოვთ თვალი ხო ერთის მხრივ ხო რაც ეს ბარდების რევოლუციის შემდეგი პერიოდი ის ანუ ეს ხრო 2012 წლის ხო რა პლურალიზმი და მინუსტანცები ჯგუფები რო რაც განვითარებას ცვლილებას მოიტანდა მაგრამ მგონია რომ ერთი დანიშნულოვანი იმედ გაცრუება თვითონ განვითარების პოლიტიკის მიმართ გვაქვს რომელსაც ახლაც არ აქვს ხო ეს არის სწორედ ამ გეოპოლიტიკური ჯგუფების, მათ შორის დასავლური ინსტიტუციების მიერ მხარდაჭერის განვითარების ის ლოგიკა, ხო, რომელიც იდგა სმენაზე, რომ თუ აი ტრანზიციულ დემოკრატიებში მოხდება და ინსტიტუციების მშენებლობა და დემოკრატიზება და კანონის უზენაესობის წესები გამოდგება და მოხდებოდა ასე ვთქვათ მარკეტიზაცია, ხო, ანუ სამაზრო ლოგიკის ჩამოყალიბება, ანუ ყველაფერი კარგად იქნებოდა, ხო? და დღეს მაგალითად კობახიძე არის აი სახე ხატი როგორ შეიძლება დაანგრიოს სამართლის სახელით აი სწორების რულოფლოს და ძალაუფლების გადანაწილებს და ეს ყველაფერი ხო და როგორ გააკეთოს ეს ისე რულოფლოს და დემოკრატიის სახელით ხო და მოკეთების ფამილია რომ თუ ჩვენ არ ვისაუბრებთ როგორ განვითარება გვინდა და მითუმეტეს არ ვლაპარაკებთ ჩვენი განვითარების მატერიალურ საფუძვლებზე ხო ვთქვათ ვის აქვს რესურსები როგორ დაცილდება რესურსები ვთქვათ ის კულტურული ცვლილებები რაც ამ გლობალიზაციის და განათლების და სამოქალაქო ორგანიზაციების მუშაობის ფონზე ჩანს არაფერს არ მოიტანს აი ხანდახან ეს ემოციური ის მოგთხოვე ვოლტის ეხლა მაგა ფიცერი იყო და მათ აკურდებოდი და რაღაც ახალი ტიპის მშრომელები არიან ხო ამცად ახალი ტიპის სუბიექტები არიან ერთის მხრივ მათ მოსწონთ ეს რაღაც ტიპის თავისუფლება რა აქტივური ხო ასკალი შვალებები გადაგდები და სკილიც ძალიან ისეთი ხო მაგრამ მათ მატერიალური საფუძვლები ხო ეს ცინებლში რა ან სახლი აქვს თუ არა, უძრო მქონება აქვს თუ არა, შემოსავალი რამდენიმე დაზღვა აქვს თუ არა. ეს ყველაფერი არის იგივე რა, და იგივე დარჩება. ხო, ჩვენ განვითარების პოლიტიკაში გადანაწილების, სამხრეთი გადანაწილების და საერთოდ რესურსების აქვს ეს საკითხი არ დავამყარეთ და აი სწორედ ერთ ასეთ ვიტყვი რომ ამიტომაც არაფერი არ იქნება თუ ამაზე არ ვილაპარაკებთ ამის ფონზე, შეიძლება შეიცვალოს იმიჯები თმები შევიღებოთ, ყველა მოტოციკლეტებზე თუ მოკა. იმაზე გადავჭდეთ, ძალიან cool იყოთ, მაგრამ თუ ხო ის მატერიალური საფუძვლები, რომელიც აი იერარქიებს და უმედობას წარმოშობს, ხო? აი შეიძლება ნუ რაღაც ძალიან რთულად აღმოჩენია რაღაც იქნება. და ეხლა რეალურად რა არის აი ამ ნაწილში, ხო? და აი რას მოიგით გარკვეულად და ამაზეც მინდა რომ თქვა რომ ნუ ყველაფერი საკუთრება პრივატიზებული. არაფერი აღარ დარჩა. ეხა ბოლო რაც რჩება მიწები, იმასაც აგერის მიწების რეგისტრაცია მიდის. ხო, და აი ძალიან საინტერესოა რომ როცა ივანიშვილი ჩდება პოლიტიკურ ბაზარზე, რეალურად ხო რაც ამბობენ რომ მას კაპიტალი გარეთ, ეს მართლა ეს ემტრო აქ რატიკის კაპიტალი შეიძლება და ეს აფისებული იყო, მაგრამ მათი ლოიალობა მოიპოვა, ხო? ვთქვათ, კედრაში წირულა ეთქვინენ თავის ენდატოვა და მე ის ლოიალობა მოიპოვა. მაგრამ არის აფისებადაც ეხა სისტემა გადადის, ხო? ეს არის როგორც კოლიდორი, რაც სატრანსპორტო ისინი, ეს არის ტექნოლოგიები, ხო, კრიპტოვალუტა და ეს არის ბუნებრივი რესურსები რა. ამიტომ მე მგონია, რომ აი შემდეგი ბრძოლები და შემდეგი რაღაც პროპიაცია სწორედ ბუნებრივ რესურსებს საჯარო სივრცეებს, ანუ ბოლო რესურსებს დაუკავშირდება და მე მგონია, რომ აი ეს პროგრესული ჯგუფები ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამაზე გქონდეთ რაღაც წარმოდგენები და ამაზე ვილაპარაკოთ. აი სწორედ ღირებულებებზე რაც ვილაპარაკოთ, აქ მგონია, რომ ხაერთათა თავისუფლება, განვითარება, თანასწორობის საკითხების მიღმა, აი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შინ არსებში შემოვიდეს სწორედ ეს გადანაწილებისა და სოციალური საფრთხოების ხო საკითხები და ამ საკითხებზე ჩაჭიდებას ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი აქვს, იმიტომ რომ ამით ჩვენ ყველა ძალაუფლებას დაუპირისპირდებით რა და არასდროს არ აღმოჩნდები, თქვათ, კეზერაშვილის მოკავშირე ან
ვიღაცას მოკავშირე, ხო, იმერიშვილის მოკავშირე. Ხო, ამიტომაც მოკეთებ ხმამი და რა ჩვენ ყველაზე მეტად გვეკუთვნება შეთანხმება, როგორ უნდა განვითარდეთ და როგორ უნდა შევცვალოთ ის მატერიალური საფუძვლები, ხო, რომელიც ნუ თქვათ აი ამ იერარქიას წარმოადგენს, ცენტრში დემოკრატიას აზიანებს, აი ამ აზრით, ხო, აი ძალიან ხშირად პოსტსაბჭოთა თუ პოსტკომუნისტურ მართველობებს აი property state რეჟიმად აღწერენ, რა, იმიტომ რომ ამ პრივატიზაციის და რესურსების გადანაწილება საბოლოოდ პოლიტიკური ძალების ხელშიც მოექცა რესურსები, მაგრამ ვინც რესურსები მოიპოვა, ის პოლიტიკაშიც მოვიდა, კეზერაშვილი გაიცანი, ხო? ხო და იმის გამინდა რომ ამ რესურსების საკითხების პოლიტიზირება პოლიტიკური გზების და დემოკრატიზაციის გზაც არის. თუ ჩვენ ისევ ჩავეჭიდებთ და აი ენჯელებს საკეთებ რა ხაი ეს სააგენტო შევქმნათ, ის უწყება შევქმნათ, ხოლოდ ხო და გონია რომ მარტო ინსტიტუტებშია ძალაუფლება და ამის დაბალანსება დაგვილაგებს და უკეთეს რეალობაში ვიჭერთ ან კანონებში რომ ლგბტ უფლების აღიარება მოხდება, ყველაფერი კარგად იქნება, ხო თქვა? აი ესე არ არის რა, იმიტომ რომ სინამდვილეში ძალაუფლება ძალიან შრეზე ოპერირებს და ცვლილებები უნდა მოვითხოთ ბევრ ადგილებში, რა, თქვა ეკონომიკურ ურთიერთობებში, რა, კომუნალურ საზოგადოებრივ ურთიერთობებში და რაღაც გაგებით პოზიტიურად რომ დავამთავრო, მგონია რომ აი ამ კრიზისის განცდა ხანახან მომწონს, რა, აი ძალიან მიხარია რომ აღარ გვაქვს თქვა ნაცების და ევროპული საქართველოს იმედი, ან მათ უკან ამ განვითარების პროექტების, რა, ძალიან მიხარია რომ ესე ჩავარდით და იქნებ აი ამან რაღაც მოიტანოს, რა, ჯერჯერ ფაქტია მოიტანო, იმიტომ რომ ერთ-ერთი წელი ამაზე მოგვწერა, ხო, რაღაც ხო მაინც მიხარია რომ აი ჩავხედეთ თვალებში რა, რომ არამართლებს იმეილების გაგზავნა ბრიუსელში და ვაშინგტონში და ამით ვერ შეაკავებ ავტორიტარულ მართვას. ასე იგი, ჭირდება ადგილზე ძალის შენება, ჭირდება ანგარიშვალდებულების და კავშირების გაჩენის შიდა რესურსები. ხო, მიხარია რომ ხა ინჯევებისთვისაც დაადგა ეს კრიზისი, როცა იმეილები და ენჩთან მიღება აღარ შველის საკითხების გადაწყვეტას და ჭირდება ახალი გზების, ძალების, შინაარსების შენება და მაინც აი ამ კრიზის ჩავეჭიდები როგორც რაღაცა ტიპის ოპტიმიზმის საფუძველს. ისევ საუბრობთ ოპოზიციაზე და აი პარტიის რევოლუციის ეგიტაციაზე, რაც ცოტა უცნაურად შეგს, მაგრამ იყოს რაც ამ მაგნაციში არ შეგო. ევროპული საქართველო მარჯვნივ არის გირჩი, ვეგეტარიანული ფილტრი არის, ნაცმოძრაობა უფრო პოპულიზმი არის, ვიდრე კიდევ რაღაცა თანამედროვე იდეოლოგია, ხო? ანუ ლევო, რომელიც თითქოს ლევოს მეპატრონე არის ფანქის ერთ-ერთი მფლობელი და ციროს ესხების ნაწილზეც, რაღაცა იგი პრეტენზიები არსებობს. მოკლედ, პოლიტიკურ სპექტრში ან მარჯვნივარია, ან პოპულიზმის და ავტორიტარული რეჟიმის გამოვლინებაში არის. სად არის მარცხენა ფლანგი? რატო ვერ მოახერხა მრავალი წლის განმავლობაში მარცხენა ფლანგმა თავისი პარტიის წინ წამოწევა და რაც უნდა ცვლილებებზე საუბრობდეთ, ჩვენ შეიძლება ვქადაგებდეთ ადამიანებს სხვადასხვა იდეოლოგიებს, საბოლოო ჯამში მთავარი თამაშის წესი არის პოლიტიკური, პოლიტიკური ცვლილებებს იწვევს პოლიტიკური პარტიები და თუ პოლიტიკური პარტიები ვერ გაჩნდა და ვერ იქნება შენი იდეის გამტარი, ძალიან პარადოქსულად წარმოვიდგენია, როგორ შეიძლება სიტუაცია შეიცვალოს. თუნდაც ავტორიტარული პატრონული რეჟიმის ქვეშ და თუნდაც თქვენთვის მიუღებელი იდეოლოგიის ქვეშ, რომელსაც განასახიერებს ოპოზიცია. აი ეგ ნაწილი მაინტერესებს, ხო? ხო, მე მგონია რომ მემართველების რაღაც ნაწილი შევიდა ქართულების ილუზიაში, როცა ჩათვალა რომ ბალანსებასთან მოკავშირეობით და შიდა გავლენების მოხდენით რაღაცის ბალანსი შეიძლებოდა და რეფორმები, ხო? და აი მახსოვს თქვათ ეს მცდელობა სხვადასხვა მემართველი ჯგუფების შიგნით, რომ აი კანადის საპენსიო რეფორმა, შრომის რეფორმა და ასე შემდეგ რაღაცები მიიღწია და მიმოხსნა. ო და ეს იყო მნიშვნელოვანი გარკვეულწილად, მაგრამ ხო, მე მგონია რომ თორი პრობლემა არსებული მემარცხენე პოლიტიკური სუბიექტების ის არის, რომ ისინი ქვემოდან პარტიის მშენებლობას, აი ყოფის
ედმია რაღაც პარაზიტ ძალაუფლებით ვაში მოსულ დიდი ცვლილების მომკანძალას და დამოუკიდებელ დემოკრატიულ პარტიებს არ აშენებენ. Და ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ამ მოთხოვნებზე უარი არის ნათქვამი ყველა მხრიდან, რა, ანუ ის პარტიები, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ვალბერტ ბოკერიას გარდა, ხო, ყველა ეგმის რაღაც დიდ კაპიტალს, ანუ არც ერთი არ არის დიდი ბიზნესის თავისუფალი, ხო, ეს განაწილება ისევ კაპიტალსა და ფუნქციზე როდის გარკვეულია და მე მგონია, რომ ლიბერალური და მომცხენე პარტიებისა და პოლიტიკური სუბიექტების მთავარი პრობლემა ეს არის, ხო, ისე ფულის გარეთ პოლიტიკა გულკეთდება და ძალა როგორ შეიძლება საზოგადოებაში შეშენო, ეს ამის აღარ შეერათ თუ არ გამოსდით თუ ასე შემდეგ, ხო? და ანუ რა თქმა უნდა, ისიც არის, რომ რთულია სინამდვილეში მობილიზება, ხა პოლიტიკური ამოცანები არ გვაქვს, ხო, ჩვენ შეიძლება, მაგრამ როცა სხვა საქმეებს ვაკეთებთ, ძალიან რთულია ცენტრში ინტერესის გაჩენა და დობის გაჩენა, ხო, ანუ ეს დობის კრიზისიც ძალიან ღრმად არის რა. და მოკლედ, ანუ გონია, რომ ორმხრივია ამ დობის კრიზისის გამო, იმის გამო, რომ მართლა ადამიანების გადარჩენის მდგომარეობა შეიძლება გადასულები და ვთქვათ სიღარიბე და თანასწორობა დამძიმე კვალს ატყობს ჩვენ საზოგადოებას, მესმის, რომ შეიძლება რთული იყოს შენება რაღაც სოლიდარობის და მობილიზაციის მიქოლოგიების მით უმეტეს ისეთ საკითხებზე, რომელიც აი დღეს და აქ და ახლა საჭიროებას არ უკავშირდება. ანუ თუ იცის, რომ სოფელში ერმჯი შემოვა, გამოვა მოსახლეობა, მაგრამ შეიძლება უფრო შორის მიმავალ საკითხზე არ გამოდის გარკვეულ. ამიტომაც გონია, რომ აი ეს სირთულე მეორე მხრივ, ხო, წრწმენა, რომ თუ ვინმე შეეკრებით დააბალანსებ და რაღაც თამაშის წესებით იმას გაიტან, აი ამ ტაქტიკებმა თუ სტრატეგებმა მარცხი განიცადა და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაჩნდეს ლიბერალური მემარცხენე, ლიბერალური მემარცხენე ფეხბურთები, რომლებიც ახალი ტიპის პოლიტიკას აშენებენ ქვემოდან ინტერესების და კონკრეტული სოციალური ჯგუფების იმის მიხედვით, ხო, რაც ლოგიკის მიხედვით. ამიტომ ცენტრში თვისებრივად რაც პოლიტიკის სტრუქტურის თუ აი მატრიცის ცვლილება გვჭირდება და მაინცამაინც მემარცხენეობა და მარჯვენაობაზე შეიძლება ეს არც გავიდეს და ალბათ ძალიან საინტერესოა იმის თქმა, რომ სწორედ ეს ულტრამემარჯვენე ჯგუფები მობილიზაციაში უფრო ეფექტურები არიან და უფრო ქვემოთ არიან, ვიდრე თქვათ ლიბერალური თუ მემარცხენე ჯგუფები სამწუხაროდ, ხო? და თქვათ აი პოპულიზმმა და ეფექტურობამ მათ მოუტანა გარკვეულწილად უფრო მაღალი მობილიზაცია. და ხო, ესე თქმა უნდა არის დამოუფიქრებელი და ზოგადად დემოკრატიული ძალების კრიზისის ნიშანიც. შეიძლება შეგვიძლია შეგვიძლია. კი, დათესვით და გამარჯობა. ხო, მოდი დავამარჯებდი რაღაცას, რომ ეს ასე სანდელის როლი ჩვენ არ გვაჩნია რაღაცა ეს პარტიის ფუტო თემოსფერო პოლიტიკური პარტიის რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც წარსული, რაზეც დაეკუთვნება ეს არ გვაქვს და ამიტომაც შესაძლებელია ის მებაჯვენე ჯგუფები, რომლებიც მიზანი მართულად შექმნილი არის ხელისუფლების მხრიდან, ჩვენ ხოლმე სახელმწიფო, როცა ჩვენ გვაქვს არა ნეოპატრიმონიული სახელმწიფო, სადაც მართლა შესაძლებელია აი ესე ჯანდაცვის მინისტრი უფრო მნიშვნელოვანი ფიგურა იყოს შალვა რამიშვილი და ძავსი რაღაცა, ხო, არა ახალი თანამდებობის პირი არა ძალაუფლება მას არ აქვს, რა, როგორც რუსეთში არ, ხო, და მარგარიტა სიმონიანი უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე ეკონომიკის მინისტრი ალბათ. ესე წარმოდგენია, ანუ აი ესეც მდგომარეობაში ვარ და ესეთ მდგომარეობაში ეს ჩანს, რომ სხვა სისტემებში და ზუსტად ჩვენ როგორც მემარჯვენე პარტიები, ეს მემარცხენე პარტიები ზუსტად უნდა იყოს დაფუძნებული ამ რეგულირებებზე და არა მაგალითად როგორც ხავშობ
უბასარი კიდე ხო ხანის არის ხანის არის პარტიაში ყველა პარტიაში კონტროლი დასამბელი ხო ხო მეორე ადგილზეა პარტიაში ყველაში და პირველი ქვემო დარჩენს და ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი გონია მნიშვნელოვანი გონია რომ ის რაც ნახეთ ხო ჩვენ ქართამას ქვაროს მაგალითად სხვადასხვა ჯგუფები ლაპარაკობენ დემოკრატიული ინსტიტუტების და მის დემოკრატიზაციაზე სასამართლო იქნება, ძალოსუფლები იქნება, აღმასრულებელი ხელისუფლების სხვა შტო იქნება, ხო? სასამართლო იქნება და ლაპარაკობენ ამ დემოკრატიზაციაზე, ასევე ბევრი ჯგუფისთვის გვინდა ჩვენ რო ეს ჯგუფები შემოვყვათ ამ განვითარების პროექტში, მნიშვნელოვანია ეკონომიკის დემოკრატიზაციაზე ლაპარაკი და იმ მიმართულებით შევხედოთ დემოკრატია, რაც ნიშნავს, რომ რესურსების თანმხლები რესურსებს გადაანაწილებს დემოკრატიზაცია მოაქვს, იმიტომ რომ ეს მინიმუმ დადგება, იმიტომ რომ ვიცი ჩვენ ეს მალე დადგება ეს საკითხი, ძალიან ბევრი ჯგუფები, ძალიან ბევრი პროტესტი იქნება, ძალიან ბევრი გაფიცვა იქნება და თუ აქ არ იქნება მეორე მხარე, ამას აუცილებლად გამოიყენებს ის კონსერვატული ჯგუფები და გამოიყენებს საკმაოდ ცუდად, ჩემი აზრით, რაც მნიშვნელოვანია ჩვენ პროტესტს გადავაკეთოთ. Разът мухлеот политикур партии, рад мухац исе мухта, романо енчеви системам гада имара сакутар зурзе, ес прода салуропа. Имито му зит нацилчи разът гада бигдон дрезлови политикур партии ебе, ес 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 ром убрало таи павлантова, ес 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 ес, магам сахм сахм за мигис, диод адастру сари шлеба ес, тико сис кундас лгбуто кио теми, ази гансо гадамля, марс гадамля, марс ხავით უბრალოდ ამ საბადოებას ამოპირდა, ხოლო კითხვა შინას იმდა, რომ კარგად გაიგოთ. იცით რა სწორს მოპრო, რატომაც ეს ხდება, რომ საზოგადოების შიშის გამო ქვეყანა ვერ ვითარდება რეალურად. იმიტომ რომ ამ შიშების გამო ეს პოლიტიკური ჯგუფები და მათ შორის პოლიტიკური პარტიები ვერ ამბობენ თუნდაც იმ საქმეს, რაც საზოგადოების გამკობულ ნაწილს მათ შორის მეც თუნდაც ერთ ადამიანს რომ ქონდეს ის იმიტომ არის რომ ჩემი მოსაზრებაც უნდა ელაპარაკოს ხო ანუ საკმაოდ დიდ სეგმენტის არის არასდროს არ აფიქსირებს აი ეს უბრალოდ ესე რაღაცა კრთალი შუქით რაღაცა ლაპარაკობენ და საკმაოდ ისე ხო საზოგადოებაში პოლიტიკური პარტიები კი არ ასოცირდებიან პროდასალურობასთან ნუ ხა ყველა სხვადასხვა რაღაცას გადაგებს ყველა პარტია არამედ არის ეს ინჯიოს სისტემა შეიძლება სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები რატომ იმარდნენ თუნდაც პრაიდ თამაში ხო ხუთივრის იმიტომ რომ ეს აქტი იყო მიხოცით რომ ის პრაიდ შეკეთეს რაღაცას ასაკეთებს ხო ან თუნდაც სხვა ორგანიზაციები ხო და ეს კითხვა მაგრამ ანუ თქვენ ხო მაგალითად გაქვთ ყველა ორგანიზაციას ხო და დარწმუნებული შეხვედრების ხო პოლიტიკურ პარტიებთან ეს საკითხი დარწმუნებულიო რომ დგება მაგრამ რატომ არ მიდის იქამდე რომ იყოს ამისი ნება რომ საზოგადოებაში შეიქმნას ის წარმოდგენა რომ ევროპა მარტო ის რომ აი ჩვენ კულტურა შეგვიდარჩუნებს ანუ რა თქმა უნდა შეგვიდარჩუნებს ანუ მარტო ამითი აპელირება და ისი ასე ვთქვათ ჩაფართვა და მერე ამოუგდება ეს არ არის სწორი ანუ ამაზე რატო არ საუბრობ და თუ საუბრობ ძიდან ქალი პოლიტიკოსები ამ კაცებს რაღაცა ისე მომენტი აქვს აი ხომ მე ამაზე ვიყაბარაკო ხოლმე აი ხარდაჭერა დაეცემა და ის სწორი იქნება მაგრამ ამის შიშით პოლიტიკოსად ვერ დამთავრდა პოლიტიკოსი ხარ ოპოზიციონერი შენ გაქიმის უფლება რომ ელაპარაკო რაც არის მნიშვნელოვანი. აი ეს კითხვა მაგ უბრალოდ. მადლობა. ეს ვიტყოდი მათ შორის აი ამ მემარცხენე იდეოლოგიასაც რაც შეეხება. ხო არ ვიცი, ახლა შეიძლება თქვათ ესე სახუმარო და არა გვაქვს საქმე, მაგრამ ეგნიშაც დაკავებული არის მემარცხენე პოპულიზმით, მაგრამ ლეიბორისტული პარტია ყავს. მემარცხენე პოპულიზმზე თუ არის საუბარი, სამწუხაროდ სამწუხაროდ რეალობა ესეთი არის, რომ ჩვენთან დედისერთა ფაშისტიდან დაწყებული მემარცხენეებიც კი, ეს გაცხადებული პოლიტიკური მემარცხენეებიც კი, ისინი არიან ფეიკია ყველაფერი. ეს პერფორმანსი არის უკეთ ჩვენთვის წარმართველი და შეიძლება ითქვას, რომ ეს პროდასალურობა უბრალოდ ნიშჯილი აქვს. ყალებში ვამბობ, ნიშჯილი აქვს. ქვეყანაში მოქმედ და აი ამ პოლიტიკურ ძალებს ესე აღვიქვა უბრალოდ, რომ არ შეუძლიათ ამის გადათქმა. იდეოლოგიურად
მართლა პროდასავლელობა, ანტიდასავლელობა, ხან რა ვიცი, სააკაშვილი გამოვადა იმ ნარკოპოლიტიკის გააკრიტიკებს მაგალითად და რაღაც საოცრებებს ილაპარაკებს. ერთ დღეს ესე არიან, მეორე დღეს ესე, აბსოლუტურად იცვლიან ძალიან მარტივად თქვენს დამეთანხმებით, მინიმუმ ბოლო 20 წლის მანძილზე. არ ვიცი, თითზე ჩამოსათვლელი ადამიანები არიან, რომელსაც ესეთი ნახტომი არ გაუკეთებია იმიდან კონიუნქტურიდან გამომდინარე რა ჭირდება. იდეოლოგიებზე ჩვენთან ლაპარაკებ, ყარ იდეოლოგიებზე, არ ვიცი, ერთადერთი გირჩსა აქვს, მე მგონი ესეთი რაღაცნაირად მეტნაკლებად თანმიმდევრული, ბოგარიასაც ხო, მეტნაკლებად თანმიმდევრული რაღაცა პოზიცია. ასე რომ, ხო, რაღაცა იძულების წესით და ამ გაშავთეთრების წესით მაინც რაღაცნაირად იმაში რჩებით ხოლმე. აი, გაშავთეთრებით რომ მემარცხენე პოპულიზმიც ასევე ჩვენთან ისე როგორც მემარჯვენე პოპულიზმი ხო ასოცირდება აი ბროსო და მემარცხენე პოპულიზმი კი არა, მემარცხენე იდეოლოგია ჩვენთან დაიყვანება ბოლშევიზმზე, მაგალითად ეს გამარტივებული სქემები რაც არსებობს და ამასაც ძალიან ხშირად ზუსტად აი ამ რუსეთს უკავშირებენ ხოლმე. აი ასეთი გამარტივებული კლიშეები ქმნის დახშულ სივრცეს, სადაც ამოქმედო არეალი არის ძალიან შეზღუდული. ხო, და აი თქვენს მას რაც შეეხება მაგალითად ამ განწყობებზე და კავშირზე რო საუბრობდით, რატო საუბრობენ, რატო არ საუბრობენ, მაგალითად ეს პოლიტიკოსები ამ საკითხზე შემოაქვთ, არ შემოაქვთ ეს თემები. სამწუხაროდ, მაგრამ რა თქმა უნდა, ხვდებით კიდევაც ამ პოლიტიკურ პარტიებს, პრობლემა როგორც გითხარით, პოლიტიკოსებთან ურთიერთობისა დღესდღეობით ჩვენთან არის. ზუსტად აი ეს მავნე კულტურა თუ როგორ თქვა, აი ეს დამოკიდებულება, რომ მე უკეთესად ვიცი შენ რა გინდა. ერთადერთი პარტია, რომელსაც შეხვედრივად და რომელსაც არ ჰქონდა ამგვარი დამოკიდებულება, ეს იყო რესპუბლიკური პარტია. ისიც მას შემდეგ რაც თამარი და ხათუნა მოვიდნენ, ასე ვთქვათ, გახდნენ ჩამპიონები ამ პოლიტიკურ პარტიაში. არ ვიცი, სხვა აქტივისტებს თუ აქვთ სხვანაირი გამოცდილება, ვერია თქვა. ყოველ შემთხვევაში, როგორც პარტნიორს ამგვარი დამოკიდებულება არ აქვს. თვლიან, რომ ეს არის თემა, რომელზეც მას აქვს რაღაცა მონოპოლია, მან უნდა ილაპარაკოს, მან უნდა განსაზღვროს დღის წესრიგი, მან უნდა დაგეგმოს, როდის გახვიდე და როდის არ გახვიდე, რომელი საკითხები იქნება უფრო პრიორიტეტული. რა თქმა უნდა, და ეს მარტო LGBT საკითხებს არ ეხება, ჩემი როგორც მოქალაქის პოზიცია რაღაც გარკვეულ პერიოდში შეიძლება ემთხოვდეს აი პოლიტიკურ დღეს წესრიგს, მაგრამ არ შეიძლება ეს კომუნიტიზე რო საუბრობთ, რომ ის იყოს აწყობილი რომელიმე პოლიტიკური პარტიის დღის წესრიგს. სამწუხაროდ დღევანდელი ჩვენი ტოქსიკური გარემოს ხანერი ურთიერთობის საშუალებას არ გვაძლევს და ესეც რაღაცა გვნათლავა ხოლმე მერე იზოლაციონისტებად და ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან რთულია ეს პროცესი. ერთადერთი დიალოგი და გაწყვეტილი არის, რა თქმა უნდა, ეს კავშირი, როგორც პოლიტიკოსებს აქვთ გაწყვეტილი საზოგადოებასთან სრულად კავშირი, არასამთავრობო ორგანიზაციებსაც და თვითკრიტიკული ვიქნებით, რა თქმა უნდა, თქვათ ჩვენი დღის წესრიგიც ძალიან ხშირად ან ცალკეული ვიწრო ჯგუფების ინტერესებს ახახავს მარტო, ხო? და ესეთი საერთო ან ისი არის მოწოდებული და პოზიციონირებული, რომ ძნელია ხოლმე ესეთი მოკავშირეების პოვნა. ხო, აი მოკლედ ხელს არ ვიცი, ეს ყველაფერი ხელს ერთადერთი რას ხელს აძლევს, მოკლედ ხელისუფლებას. და ხელისუფლების პოლიტიკას დღეს ნუ შეხედავთ ისე, რომ მხოლოდ ის არის მაგალითად ჰომოფობიური მიმართული, ვთქვათ, LGBT ჯგუფის წინააღმდეგ. აი ახლა ველოდებით უბრალოდ ამას შეხედოთ, რომ ეს არის თანმიმდევრული პოლიტიკის ნაწილი. ისევე როგორც მაგალითად 5 ივლისს ჩვენ ვერ განვიხილავთ მხოლოდ როგორც და 5 ივლისის მოვლენებს როგორც LGBT ჯგუფზე თავდასხმის ფაქტს, წინა სამითვის მედია ნახეთ, წინა თვეების მედია ზუსტად კარნახობთ ხოლმე, ვის წინააღმდეგ იყო ეს აქცია მიმართული. ეს იყო ჟურნალისტების წინააღმდეგ მიმართული აქცია ჰომოფობიური სოუსით, მოდით ასე ვთქვათ, რომელშიც მერე ნუ ჯგუფსაც დაისხნენ თავს. ვის წინააღმდეგაც აგორებს სახელმწიფო, კი არა და ხელისუფლება მომპატიეთ, აი ამ რაღაცა ძალადობის აქტს, მედიაში მიდის ხოლმე მიზანმიმართული, ასე ვთქვათ, გაშავება სახელმწიფო მედიაში. თქვენ თუ ნახავთ შემოდგომაზე
იმედის არხზე გადაცემები, გადაცემები, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებზე მზადდებოდა, პოსტ-ტკივის გადაცემების სიუჟეტებს, მიხვდებით, რომ გადავალი იყო ამ კანონის მიღება სახელმწიფოს ჩაფიქრებული ჰქონდა ჯერ კიდევ შემოდგომაზე. Და ცხადი და ესეთ იყო. Ყველა ეს უნდა განვიხილოთ, როგორც ერთიანი დაპირისპირების და ბრძოლის ერთიანი დაპირისპირებისა და ბრძოლის პროგრამა, ასე ვთქვათ. Ერთ ჭრილში უნდა განვიხილოთ ტარიელ ნაკავშიძე და თავდასხმაც, ერთ ჭრილში უნდა განვიხილოთ მაგალითად არასამთავრობოებზე თავდასხმაც, ერთ ჭრილში უნდა განვიხილოთ, რომელიც წინ გველოდება ახლა და დარწმუნებული ვარ ხელისუფლებას მომზადებული აქ რამე სურპრიზი LGBT თემასთან დაკავშირებით. ხო, ეს არის ერთადერთი, რაც ამ ხელისუფლებას დღეს პრობლემა აქვს და ეს არ ეს ფობიაში ითარგმნება და არც ხოლმე ტიპის ფობიაში, ეს არის შიში ნებისმიერი სოლიდარობისა, რომელიც შეიძლება საზოგადოებაში გაჩნდეს. მათი პოლიტიკა ამ წუთას მიმართული არის აქტორების დაცალცალკევებაზე. ჰომოფობიის პოლიტიკურ ინსტრუმენტალიზაციაზე რომ საუბრობთ, ეს არ არის მარტო გარეთა გეოპოლიტიკაზე როცა საუბრობთ. ინსტრუმენტალიზაცია ამასაც აი ასეთი საკითხები, რომელზედაც საზოგადოებრივი აზრი არ არის ერთგვაროვანი და კონსოლიდირებული, გამოიყენება ხოლმე ზუსტად იმისთვის, რომ საზოგადოებაში შექმნა დაპირისპირების კერები. ისევე როგორც ეთნიკური უმცირესობის საკითხი, რელიგიური უმცირესობის საკითხი და ასე შემდეგ. Тоа ჩვენ პასუხი უნდა იყოს სოლიდარობა მაქსიმალური ამ შემთხვევაში.